Georgian, and therefore I'm European. გამარჯობათ. ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონი დავით სულაქველიძე, სამართლის პროფესორი. ბატონი დავითი ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდის დროიდან მუშაობდა საბჭოთა საგამოძიებო ორგანოებში. საბჭოთა პერიოდში იყო მეცნიერ მუშაკი და მუშაობდა სამეცნიერო თემებზე. ანუ მისთვის გასაგებია საბჭოთა სამართლის მეცნიერების ნიუანსებიც. შემდეგ იყო საოლქო სასამართლოს თავმჯდომარე. ბოლოს კი უზენაესი სასამართლოს მოსამართლე, დღეს არის სამართლის პროფესორი თავისუფალ უნივერსიტეტში. მე მინდა მის ისტორიაზე და ქართული სამართლის ისტორიაზე ბატონ დავითთან ვისაუბრო. გამარჯობათ ბატონ დავით, როგორ ძანდებით? როგორ ახართ? მინდა რომ დავიწყო ცოტა ძველი ისტორიიდან. რატომ გადაწყვიტეთ თავის დროზე საბჭოთა კავშირში სამართალი გესწავლათ? ხო, მართალი გითხრათ, თავიდან სკოლას დავამთავრებდი, დამამთავრებელ პერიოდში რო ვიყავი. უფრო მეტად ჟურნალისტობა მიტაცებდა, მაგრამ შემდეგ შეიცვალა ჩემი გადაწყვეტილება იმ თვალით, რომ შევხედოთ, მე საერთოდ მაინტერესებდა ცხოვრება ფართო პლანით და ადამიანები. და მივხვდი, რომ ყველაზე მეტ ესე იგი ინფორმაციას, ცოდნას, რაც ეხება ცხოვრების რეალურ ვითარებას, რაც ეხება ადამიანთა ყოფას, ცხოვრება, ადამიანის ხასიათს, რაობას, ყველაზე მეტად ამაზე ცოდნას მომცემდა სამართალი, სამართლებრივი სფერო. და ამიტომ ავირჩიე საბოლოოდ. აი ინტერესის გამო. როგორი იყო საბჭოთა სამართლის ფაკულტეტი, საბჭოთა იურიდიული ფაკულტეტი, რა იყო თქვენთვის სიტყვაზე იმედგაცრუება და გამართლება იმედების, როდესაც გაეცანით? ხო. ახლა რაც შეეხება სწავლის პერიოდს, უნივერსიტეტის სწავლის პერიოდს, მინდა აღვნიშნო, რომ ძირითადად პროფესორა, ვინც დროს მოღვაწეობდა ჯავახიშვილის უნივერსიტეტის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე, ძალიან კარგი შემადგენლობა იყო, ძირითადი ნაწილი, დონეც, პროფესიული დონეც მაღალი ჰქონდათ და მაგრამ საქმე რაშია, თვითონ სისტემა იყო შეზღუდული, სამართლებრივი სისტემა საბჭოთა კავშირის პირობებში იყო შეზღუდული იდეოლოგიურად და მაგალითად ახლა ნახევარზე მეტი დრო მიქონდა პირველ მეორე კურსების სწავლებაში პოლიტიკურ საგნებს, იდეოლოგიურ საგნებს, როგორიც იყო პოლიტეკონომია, მეცნიერული კომუნიზმი, პარტიის ისტორია და ასე და შემდეგ. და უფრო და შემდეგ უკვე იწყებოდა შემდეგ კურსებზე ძირითადი საგნების სწავლება, რაც სამართალს შეეხებოდა. და ამავე დროს მაგალითად ის მე მიყვირს ახლა დღეს რო უყურებ, მიყვირს რატო არ კეთდებოდა თუნდაც ის რაც დღეს კეთდება შესაძლებელი უნივერსიტეტებში, სამართლის ფაკულტეტებზე რო თქვათ ჩაეტარებინათ ეგეთი იმიტირებული პროცესები, რომ პრაქტიკა გაგვევლო, ესე იგი რეალურად იმ პირობებში ჩვენ როდესაც სწავლობდით, ჩვენი ესე იგი თვითონ ჩაგვეტარებია პროცესები ბავშვებს და აგვეთვისებია ეს სამართლებრივი პრაქტიკა, უფრო მაღალ დონეზე. მართალია, პრაქტიკებზე მიდიოდით ხო გვიშვებდნენ პრაქტიკებზე სამართალდამცავ ორგანოებში, პროკურატურაში, საგამოძიებო ორგანოებში, სასამართლოში ვიყავით, მაგრამ ეს იყო ძალიან მოკლევადიანი პრაქტიკა და ყველგან პირობებიც არ ხვდებოდა ისეთ როგორც საჭირო იყო ყურადღება და ფორმალური ხასიათი ჰქონდა მათ ძირითადად ამას პრაქტიკას. და არ იყო ნაყოფიერი ეს პრაქტიკა და ფაქტობრივად, ამიტომ ჩამოყალიბდა მაშინ ასეთი მენტალიტეტი, ესეთი იყო რაღაცა. ახლა საგნებს, იურიდიულ საგნებს კარგად ისწავლით, თუ არ ისწავლით, დიდი მნიშვნელობა არ აქვს. პრაქტიკა გასწავლის მერე ყველაფერს. სამწუხაროდ პრაქტიკა უხარბეზო არ იყო მაშინდელი პრაქტიკა სამართალდამცავ ორგანოებში და ეს თეზისი მუშაობდა და მე მგონია რომ ნეგატიურ შედეგებს იწვევდა სწორედ რომ ამ თვალსაზრისით, რომ პროფესიონალიზმის თვალსაზრისით ასეთი მიდგომა. მე ახლა ჩემ მაგალითს ეკეთდა, ჩემი მეგობრების მაგალითს, ვინც კარგად სწავლობდით საგნებს მაინც და არ უყურებდით ამას კალამბურს, ასე რომ თქვა, არ უსმენდით, სწავლობდით კარგად საგნებს. რაც ვისწავლეთ, ყველაფერი ძალიან დაგვჭირდა პრაქტიკაში როცა წავედით. ყველაფერი ძალიან დაგვჭირდა და ცოდნა ძალიან გამოგვადგა. აი თქვენ თქვით, რომ თავიდან მე რაღაც იდეოლოგიურ საგნებს გვასწავლიდნენ. თქვენი აზრით რა გავლენა ქონდა ამ იდეოლოგიურ საგნებს სტუდენტებზე? მიზანი რა ქონდა ამას, რისთვის აკეთებდა საბჭოთა სისტემა? ხო, ამას საბჭოთა სისტემა აკეთებდა იმისთვის, რომ ადამიანებში, ახალგაზრდობაში მყარად ჩამოეყალიბებინათ
იმ საბჭოთა სისტემისადმი, ესე იგი, რწმენა, რომ ეს არის ყველაზე სწორი, ეს არის ყველაზე სამართლიანი, ყველაზე ჰუმანური და ყველაზე მისაღები ადამიანთა ცხოვრებისათვის სისტემა და რომ ყველა დანარჩენი სისტემა არის, ესე იგი, მავნე მიუღებელი და ტრული ადამიანისათვის. რა ეს რომ ჩამოეყალიბებინათ, რომ იმპერიის, ასე ვთქვათ, საბჭოთა სოციალისტური იმპერიის საფუძვლები ყოფილიყო მყარი, არ მორყეულიყო. ადამიანებში რწმენა ყოფილიყო, თუმცა უნდა ამიტომ იყო მაგალითად რომ ესე იგი ბურჟუაზიული, ეგრეთ წოდებული ბურჟუაზიული თეორიების, სამართლებრივი თეორიების შეხედულების კრიტიკა, მძაფრი კრიტიკა და უნდა გაეკრიტებინა და ეს ბურჟუაზიულია და იქამდე მიდიოდა საქმე, რომ თუ კი რამე ნებისმიერ რამე არსებითად განსხვავებულ აზრს გამოთქვამდი, რომელიც შეუსაბამოა იყო ამ იდეური კრიშესთან, საერთოდ რო აფერი კავშირი არ ქონდა ბურჟუაზიულ თეორიებთან და მის მასთან, მაინც გეტყოდნენ, განსაკუთრებით რუსები სპეციალისტები. Eta ბურჟუაზნაირი თეორია გეტყოდნენ, საერთოდ კავშირი რო არ ქონოდა ბურჟუაზიულ თეორიებთან. ეს მარტო სამართალში კი არ იყო, ასე იყო ფილოსოფიაშიც, მაგალითად მე მახსოვს ასეთ ჩემ პერიოდში იყო, თუმცა ჩემი სტუდენტობისა შემდგომ პერიოდში, როდესაც ქართული ფილოსოფიური სკოლა ძალიან ძლიერი იყო საბჭოთა კავშირში და ფილოსოფიის ინსტიტუტში იყო ძალიან დიდი ბირთვი ფილოსოფოსებისა, ძლიერი ფილოსოფოსებისა და მათ შექმნეს ახალი მიმართულება ფილოსოფიური ანთროპოლოგია. ძალიან საინტერესოა და თელი სერიალები გამოუშვეს წიგნებისა, გამოკვლევებისა ამ მიმართულებით და რა მოხდა, იცით რომ წავიდა საჩივრები აქედან კრემლში. რომ აქ რაღაც ბურჟუაზიული იმას მიმართულება შექმნეს ფილოსოფიაში და აქ რაღაც ესე იგი ხდება უბედურება და ვინ წერდა ასეთ საჩივრებს? წერდა თეატრი იდეოლოგიზირებული ისინი, ვიცით თუნდაც იყო წარმომადგენელი და ხელმოწარული იყვნენ და უბრალოდ ესე იგი იდეოლოგიური მას თელი მათ იმას ასე რომ ვთქვათ ბაგაჟს, ასე რომ ვთქვათ რაც ჰქონდათ მათ სიმდიდრე, ვთქვათ პროფესიულ თვალსაზრისით იყო ეს რომ ეყრდნობოდა ხოლმე ამ იდეოლოგიურ კლიშეებს და იმით გაქონდათ თავი და ამიტომ როცა ხედავდა რომ რაღაცა უკვე ამ ფონზე ისინი ჩდებოდნენ როგორც უსუსურები და ასე თქვა დაბალი დონე და ეს არ აწყვდა და ამიტომ იწოდა საჩივრები მიდიოდა კრემლში რომ არის ასეთ რაღაცა ხდება და მიხედა და იდეოლოგიურად მავნე რაღაც ესენი და ჩამოვიდა კომისია მე როგორც ვიცი ახლა მე პირადად არ მქონია ესეთი ისინი მაგრამ ჩამოვიდა კომისია როგორც ვიცი ამ ინსტიტუტში შეამოწეს ძირფეს ვენა რა წერდა ხალხი რატომ წერდა და რაში იყო საქმე მაგრამ ვერაფერი ისე ძალიან ხელმოსაკიდო ვერაფერი ვერ იპოვეს რომ მე დაესაჯათ ამის რაღაცა მაგრამ ეს უკვე თავისთავად მეტყველებს იმაზე რომ და რა თქმა უნდა სამართალში უფრო ადრეულ ეტაპზე იყო ძალიან მძაფრი რეაქციები არა კომუნისტური იდეოლოგიის ესე იგი სამართლებრივი ესე იგი მოძღვრებებზე და ნაშრომებზე რას ამბობდნენ ამაში? ცნობილია 30 წლის დისკუსია სამართლის საკითხებზე და მაშინ იდეურად გაანადგურეს თავის წარმოდგენით, იდეურად გაანადგურეს ყველა ესე იგი ცნობილი ქართველი სამართალმცოდნე მეცნიერი, რომელსაც უდიდესი განათლება ჰქონდათ მიღებული გერმანიაში და სხვა ევროპულ სკოლებში და სამართალში, ფილოსოფიაში და ზოგი აიძულეს, რომ ესე იგი ეთქვათ, რომ ჩვენ შევცდით და რაღაც აღარ გავიმეორებთ და ასე და მაგრამ იყვნენ ისეთები, ვინც არ დაიხია უკან და თქვა, არა, ჩვენ ვართ მართლებიო. თქვენ ცდებით არ არის სწორი მაგეო და მაგალითად გიორგი ნანიიშვილი პროფესორი, ცნობილი სამართალმცოდნე პროფესორი დახვრიტეს 30 წელს შემდეგ ამის გამო რა. და აი წარმოიდგინეთ ამ თქვენ ხო სისხლის სამართლის მიმართულებაზე იყავით თან რომელიც ამ თვალს ეს პირდაპირ ეხებოდა ანუ რეპრესიები ეს ყველაფერი ეხებოდა. იმ უსამართლობებს რომელიც სისხლის სამართლის პოლიტიკაში რეალობაში ხდებოდა საბჭოთა პერიოდში. უნივერსიტეტები სტუდენტებს რას უყვებოდა ამის შესახებ? თქვენ რას გიყვებოდნენ? რა იყო 30-იანი წლები პირობითად? ამის შეფასებები როგორ ხდებოდა? ან ყოველდღურად რაც ხდებოდა ხალხს რა შეიძლება იცი 30-იანი წლების რეპრესიების შეფასება ხდებოდა კი რომ ეს იყო ესე იგი კანონიერი სოციალისტური კანონიერების ლენინური ნორმების სოციალისტური კანონიერების ლენინური ნორმების დარღვევა უხეში დარღვევა იმიტომ რომ ეს უკვე პოლიტიკურად დონეზე იყო უკვე გასამართლებული სტალინური რეჟიმი 56 წელს გაასამართლა ხრუშჩოვის რეჟიმი რომ მოვიდა მაგრამ გაასამართლეს ობიექტ რეალურად გაასამართლეს და ჯარათები ყველაზე ახლა ცნობილი ჯარათები ვინც იყვნენ დასაჯეს მართლა სიკვდილით დასაჯეს ხო და გასამართლებული იყო და ამიტომ იმ ჩარჩოებში ჯდება ყოველდღე არ ცდებოდნენ რაც იყო პარტიის მიერ მოცემული ხაზი ამ კრიტიკისა იმ რეპრესიების და რეჟიმისა რა იმაში უნდა დარჩენილიყავი ახლა რომ გადაგეჭარბებიდი გასულიყავი რაღაცა ეს და მეორე კიდევ ამასაც ერიდებოდნენ ასეთ ძალიან კიდევ უკვე 60-იან წლებში განსაკუთრებით ხრუშჩოვის რეჟიმი დამთავრდა მოვიდა ბრეჟნევი და ერიდებოდნენ იმიტომ რომ იცოდნენ რომ ხალხში ჯერ კიდევ ბევრი მხარდამჭერი ყავდა სტალინიზმს და ამას აღიარებდნენ და ამიტომ ეჭირდა ეს ხალხი კიდევ საკმაოდ დიდი მასა იყო რომ არ გაებრაზებინათ არ განაწყენებინათ და რაღაცა არ მოყოლოდა მე ამას ცუდი ამბები ხო და ამიტომ მას უწევდნენ ანგარიში და ამიტომ არაჭარის სტალინის კულტის შეფასებაში თქვა იგივე სტალინის რეჟიმის შეფასებაში ცელოდნენ არ გადაეჭარბებინათ მაინდამაინც
ხო და ნახევრად ლეგალიზაციაც იყო მე 60-იან წლებში 70-იან წლებში ბრეჟნევის პერიოდში სტალინის ისე დაგმობა არ ხდებოდა აშკარად და იმით და ამაზე საერთოდ მიყუჩდა ლაპარაკი და ეს ყველაფერი. ახლა მე მინდა ერთი მაგალითი გავიხსენო ჩემი პირადი მიდან როდესაც მე 91 წელს დავიწყე მუშაობა სახელმწიფო სამართლის ინსტიტუტში. უბაშინ იყო ეკონომიკის სამართლის ინსტიტუტი, სამართლის სექტორში და 80-იანი წლების შუახანებია დაახლოებით ასე და ერთხელ ამ ჩვენმა დირექტორმა სამართლის სექტორის დირექტორმა პროფესორმა თამაშაგვილიძე მე თუ ორ თანამშრომელს დაგვავალეს რომ ისა რაღაც გამოკვლევა წარვიდა სამართლის საკითხების გამოკვლევა მიმდინარეობდა სისხლმათაში და საჭირო გახდა ამისთვის ძველი საქმების პრაქტიკის მოძიება და გაანალიზება. ხო და დაგვავალეს ამ პრაქტიკის მოძებნა უზენაესა სამართლოში. ხო და გამოგვატანეს წერილი რომ გთხოვთ აეხმაროთ ამ ჩვენ თანამშრომლებს რომ ეს პრაქტიკის მასალა მოიპოვონ, ნახონ და ასე და ასე შემდეგ. მივედით უზენაეს სამართლში ამ წერილით, კი ბატონო, გითხრეს, არა არის პრობლემა. აგერო არქივიო, ჩაბძანითო, ახლა ჩვენ არცალიაო, ახლა თქვენ იმას გიგზავნებსო და აგერ არის თელი საქმეებიო და თქვენ თუ ნახეთო, რა გაინტერესებთ თუ რა გინდათო. ჩავედით არქივში, ხო და გავყევით ახლა ამ თაროებს აწყვიეთ ძველი საქმეები, ძველი და თქვათ ახლა მათ აინტერესებთ დაახლოებით 60-იანი, 70-იანი წლების პრაქტიკა, 80-იანი წლების და მაგრამ იქ ამ პრაქტიკას ასთან ერთად ჩვენ ვნახეთ იქა ძველი საქმეები, ადრინდელი 40-იანი, 50-იანი წლების საქმეები ესე და აწყვიეთ არ ვიცი ავტორელი ეს რაღაცა და მოდის დამაინტერესდა ერთ-ერთი საქმე თქვი რა არის გადავშალი, გადავხედ და აწერია საიდუმლო საქმეს. მეორე ვნახე საიდუმლო, მესამე ვნახე საიდუმლო. ახლა შეიძლება იმ დროის ჩვენ ჩავედით არქივში, იმ დროს არქივში უკვე განსაიდუმლებული იყო, შეიძლება აღარ იყო, მაგრამ დაგვაინტერესა, მაინც რომ საიდუმლო რეწარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემ მეორე თანამშრომელს უთხარი, ბუთო დადიქიმეთ კარებში არ მოგისროს და ნახო მეთქით რა არის და ნახე აი 30-იანი წლების რეპრესირებულთა საქმეები, რომლებიც მე მომერთა რეაბილიტაციაც მოხდა 50-იან წლებში, მეორე ნახევარში და 60-იან წლების დაწყებაში, პირველ ნახევარში მოხდა მათ რეაბილიტაცია და ამ რეპრესირებულთა რეაბილიტაციის საქმეები ნახე და იქ იყო მასალები. მასალები იყო ესე იგი თქვათ რა ხდებოდა, როგორ მიდიოდა გამოძიება ამ პირთა საქმეების, მათი საქმეების, რეპრესირებული საქმეების გამოძიება და რა მეთოდები გამოიყენებოდა გამოძიების, დაკითხვების და აი საქმის წარმოების, რა მეთოდები გამოიყენებოდა რომ ნახეთ, ესე იგი შემზარა რომ წავიკითხე. ესე იგი ვინც ცოცხლები იყო გადარჩენილნი და იმათ რეაბილიტაცია ხდებოდა, ისინი იყვებოდნენ. როგორ მიმდინარეობდა გამოძიება მათი მიერ და რაებს აკეთებდნენ, რას უკეთებდნენ. და ესე იგი მე ხო გაგონილი მქონდა ხეს რეპრესიები ასე იყო ისე, მაგრამ აი ეს ფორმალურად აღვიქონდი მას მაინც რომ ხო იყო რეპრესიები, რაღაც კანონები დაირღვა ასე, უდანაშაულო ხალხი დაისაჯეს რაღაცა, მაგრამ ეს იყო მაინც ზედაპირული წარმოდგენა, მაგრამ აი როცა ფაქტები ვნახე თვითონ ეს როგორ მიმდინარეობდა ყველაფერი შემზარა. რა იყო ეს ფაქტები თუ შეგიძლიათ? რა იყო ესე წამება, დაკითხვის დროს, წამების მეთოდი, მაგალითად რომ იყო მითითებები, ახლა მე კიდევ სხვა წყაროებიც მაქვს იქნებოდ რომ თქვათ იყო მითითებები გაუნძიებლებზე რომ არ ჩაატაროთ დაკითხვა წამების გამოუყენებლად. და ყვებოდნენ ეს წამება როგორ მიდიოდა ადამიანებს ასუკეთებდნენ, თქვათ თითებს შორის ფანქრების ჩაწყობა რაღაცა ლითონის ფანქრების ჩაწყობა და მე კარებში მოტენიება და რა ვიცი ცემა, რა ვიცი რაღაც საშინელებები რა, იყო აღწერილი რა და ან როგორ გაუძლეს იმ ადამიანებმა ამ საშინელებაზე, როგორ გადარჩენენ მე მიგვირს რა. ხო და მე ყვებოდნენ იმას არ მოთავისას. აი საკრემში მათ ერთად ვინც იჯდნენ, თუ გაყავდათ აკითხოზე რომ მოყავდათ ამ დღეში იყვნენ რა. ადამიანები გადაქცეული სიცხლის და ხორცის იმათ რა მასად. დაკითხებიდან მოსული ადამიანი, მოყვანილი ადამიანი. აი ესეთი და ეს რომ ნახე ფაქტები უკვე მას შემზარა რა და მაშინ გავიაზრე თელი სისრულით რომ ესე იგი რა ხდებოდა რეალურად, რა იყო ეს. და ამაზე და მეორე ფაქტი იყო კიდე მეორე მოსაც უკვე ჟურნალისტები გადააწყდნენ და მე ნახეთ ჩვენ ეს გამოქვეყნებული იყო კიდევაც ასეთ რამეს გადააწყდნენ რომ არქივში ისინიც ძველ საქმეს ნახეს და აი როცა ბერია ჯერ კიდევ აქ იყო საქართველოში პირველი დივანი და ესა და ჩეკას ხებდა და ბერია სახელზე პატაკები დაწერილი ჩეკას დამსმენების ვინც ინფორმატორების რა რომ ამადამ თბილისში ამადამ ქუჩაზე ესე ახლა არა პირველი იწყებოდა ასე მოგახსენებთ რომ ასე ვარ თანამშრომელი საიდუმლო თანამშრომელი ჩეკას ესებს და ვაწვდე ინფორმაციებს ასე ესა და მინდა მოგახსენებთ რომ არ მაქვს ბინა განვიცდი უბინაობას თბილისში ამადამ ქუჩაზე ამადამ ნომერში ცხოვრობს ხალხის მტრის შვილები ანუ მშობლები რომ რეპრესირებული გადაასახლეს ან დახვრიტეს დარჩა ბავშვები ბებიასთან და ამოზრდელთან ერთად და აი ხალხის მტრის შვილები არის დარჩენილი ამ ბინაში ამადამ ბინაში და გთხოვთ გაასახლოთ და მოცეთ ბინა და ამისგან განცხადები იყო უამრავი და ბერიას რეზოლუციებით დააკმაყოფილეთ, გაითვალისწინეთ იმასკენ მიიღეთ ზომები და ასეთ რეზოლუციები და აი ასეთი ისინი რა და ამ თემებზე მსჯელობა იმ პერიოდის საუნივერსიტეტო და აკადემიურ სფეროში არის აქტიური მსჯელობა არა ზოგადად მაგალითად საგანს რო გვასწავლიდან თქვათ რომ ესე იგი რომ ცისხლ სამართალს მაგალითად რომ იყო
კანონების დარღვევები, რომ მაგალითად ახლა 60-იან წლებამდე ასეთი იყო სისამართალში, რომ დანაშაულად მარტო ის კი არ ითვლებოდა, რაც პირდაპირ კანონში ეწერეს, დანაშაული არისო. არამედ სხვა ქმედებებიც ასევე, რომელიცო საშიშიაო წესწყობილებისთვის, იმისთვის, ამისთვის, ესე ხიფად წარმოადგენენ საშიშროებას და ესენი ასევე დანაშაულიად შეიძლება ჩაითვალისწინოს. ამომწურავი არ იყოს. არის ამომწურავი, რა თქმა უნდა. ანუ ესე იგი კანონს არ ქონდა საგარანტიო ფუნქცია. მთლიანად გაუქმებული იყო კანონის საგარანტიო ფუნქცია. ეს რომელ წლამდე დაახლოებით? 60-იან წლებამდე. 60-იან წლებამდე. 58 წელს მე მოხდა სისხლის-სამარის კანონმდებლობის რეფორმა, ეს როცა სტალინის რეჟიმი შეცვალეს, და გამოიცა მასში შეიქმნა სსრ კავშირისა და მოკავშირე რესპუბლიკების სისხლის-სამარის კანონმდებლობის საფუძვლები. და იქ ჩაიწერა, რომ დანაშაული არის მხოლოდ ის, რაც კანონში წერია, შემადგენლობა და ეს იყო ითვლებოდა უდიდეს მიღწევად იმ დროისთვის. რომ რაღაცა მოხდა ეს გავიგავესა რა. და რეალურად რა შეცვალა ამთან? ამან შეცვალა ის, რომ ის რეპრესიები ადამიანს უკვე აღარ დაჟიდნენ, ვერ მოკიდებდნენ ხელს თუ მისი მოქმედება კიდევ კანონთან იყო გათვალისწინებული. თუმცა რა თქმა უნდა, თუ ჭირდებოდათ ესე იგი თქვა შეიძლება თვითრემობა გამოეჩინათ და გამოძიებას და იმას თვითრემობა გამოეჩინა და გამწობითი განმარტება მიეცა ნორმისთვის და მაშინ მოექცია ესა. თუ მაინდამ ვიღაცის დაჟაუნდოდათ, მაგალითად თუ დისიდენტი იყობენ, ეგეც დისიდენტების დაჟაუნდოდათ, იქ მაგათ მიაწერდნენ ხულიგანო ჩაიდნენ ხულიგნობა და ესეთ რაღაც წლმანი ხულიგნობა რაღაცეები. და სასამართლო კონტროლის ფუნქციაზე მაგრამ ერთი რამე იყო, ეთიდან დაიწყო უკვე 60 წლები ამ რეფორმის შემდეგ, რომ თუ ადამიანს მაგალითად რომ არანაირი კავშირი არ ქონდა კრიმინალურ სამყაროსთან, დანაშაულთან, პოლიტიკურ რაღაცეებთან და ამთან იმათთან, არავინ ხმას არ გაცემდა. ეს იყო. ამას ნუ დავკარგავთ რა ეს. და პოლიტიკურ რაღაცებთან თუ ქონდა კავშირი? თუ პოლიტიკურთან და კავშირი მაშინ რა თქმა უნდა რეპრესიები იყო და დისიდენტებს ესე იგი და განსხვავებულად მოაზროვნეებს დევნიდნენ და მაგრამ ახლა რა მოხდა იცი თუ ადრე სტალინის რეჟიმის დროს ამათ პირდაპირ ჭერდნენ და ტროიკები ასა ეგრეთ წოდებული ტროიკები ასამართლებდნენ ყოველგვარი მის გარეშე და ისა ახლა მე მაგალითი მიძებ ვიყავ ტროიკის გასამართლებისა როცა სამართლის ინსტიტუტში მუშაობდი იქ იყო თანამშრომელი იყო ირანის ქვეშევრდომი მოქალაქე ჰასან ბადრი ფარვისფური რომელიც იყო რეპრესირებული საბჭოთა პერიოდში ახლა იმიტომ რომ ეს იყო რევოლუციონერი ირანში მე იქ სიკვდილი დაჯა მიუსაჯეს შახი რო იყო მოჰამედ რეზა ფეხლევი და გამოიქცა მაგის გამო გამოასრო იქიდან როგორღაც მოახერხა საზღვარი გადმოკვეთა საბჭოთა კავშირის საზღვარი და გამოიქცა და თქვა რომ რევოლუციონერი ვარო ამის შემდეგ სიკვდილი მაგვეჯასე და აქ არ დაუჯერეს უთხრეს რომ მოეცაო შენ ჯაშოში ხარო უთხრეს და სტაციის ხელი გაასამართლეს ეს ხდება 48 წელში მაგრამ გაუმართლა იმან რომ ამ დროს სიკვდილი დაჯა გაუქმებული იყო საბჭოთა კავშირში რამოდენიმე წელიწადი 1-2-3 წელიწადი გაუქმებული იყო და გაასამართლა 25 წელი მიუსაჯეს ყველაზე მაქსიმუმ საჯერი რაც იყო ინდოს 25 წელი და ჯერ იმაში ყავდა ჩუ აზიაში მე ციმბირში გადავიყვანე და ბოლოს ტუნდრაში უკრეს თავი თედრათვევით ხო და ახლა ამ ადამიანს ესე იგი არავინარი ჯაშუშობას არაფერი კავშირი არ ქონდა საერთოდ ხო და მიაწერეს რომ ჯაშუშობა ჩაიდინა და ტროიკამ გაასამართლა ყველაფრის გარეშე და გადასახლა იყო იქა და იყო მაგრამ ამან მოახერხა რაღაცნაირად არალეგალურ კავშირებით ესე იგი საჩივრების აგზავნა და მოსკოვში ბერიას სახელზე, მალენკოვის სახელზე, ხრუშჩოვის სახელზე, თუ ვინმე იყო სუყურას სახელზე, პოლიტბიუროს წევრის სახელზე, რომ ასე ტყუილა ვიხდი საჯერს, არაფერი დამუშავებია საბჭოთა წესწყობილებისთვის, პირიქით მე ვარ, ესე იგი იდეოლოგიურად თქვენისა და ასე და ისე და მომხედეთ ვიშველებთ და არაფერი პასუხი არ იყო. არაფერი პასუხი არ იყო და როდესაც ბერია დააპატიმრეს და გასამართლეს მაშინ გაახსენდათ უკვე დაიწყეს მაშინ ისე იგი ამ რეპრესიულ რაღაცებს საქმეებს ისე და მოხდათ ხელში ეტყობა ესეც ამის საჩივრები რა და დაიწყეს გადასინჯვა აბა ვინ არის რა რაღაცა და გადასინჯეს მისი საქმე მაგრამ მაინც დატოვეს პატიმრობაში იყო არ გამოუშვეს დატოვეს რამოდენიმე ხანი პატიმრობაში იყო და ბოლოს 56 წელს თუ 55 თუ მიიღო რეაბილიტაცია ბოლოს გაათავისუფლეს და დაიბარეს საბჭოთა კავშირის გენერალური პროკურატურის სამხედრო პროკურატურაში რომ მიეცათ ეს ეცნობინათ რომ რეაბილიტირებული ხარ ესა და ხო და დახვდა იქ ვიღაცა გენერალი იყო ეს სამხედრო პროკურორი გენერალი და თვითონ იგონებდა ამას მე ეს ბატონი ბადრ ჰასანი და ჰასან ფარვისფური და ხო და მე თუ ჩემი საქმე მაჩვენეთ რა და და დამიდო საქმე იყო სამი ფურცელი საქმეში ერთი ჯაშუშობის ბრალდებისა და ტროიკის გასამართლების რომ მიუსაჯეს ეს კატალოგა გაუშვეს მეორე იყო რომ გადაამოწმეს ამ საქმე გადასინჯეს და რა წერია გადასინჯვის ფურცელში იცით ვინაიდან ბადრი ამაზამას ესე ბადრი ჰასან ფარვისფურს არ დაუდასტურდა უცხოეთის რომელიმე დაძროსთან კავშირი და ჯაშუშობის საქმიანობა მას დანიშნული საჯერო 25 წელი შეუმცირდეს და დარჩეს 10 წელი თუ 8 წელიწადი თუ 10 წელიწადი როგორც სოციალურად საშიშ ელემენტს ასე და მის საქმეზე იყო გარედან მიკრული
ეს სოციალნა ოპასნო რა ასეთი ის და ხო და ბოლო იყო მესამე ფურცელი იყო ეს რეაბილიტაციის და გათავისუფლების ისა რა და ანუ უდანაშაულოდ 10 წელი იყო. ხო, უდანაშაულო, აი მაგრამ ეს მაინც იყოს მაინც. და ბანდა ხო და ახლა რა ხდება? და ეს რო ნახამან წაიკითხა და ამ გენერაციამ უნდა სირცხვილი არ არის ეს, არ აქვს ცხენია ეს რა. თუ ჯაშვი არ იყავი რაღაც მირჩეიდო და ამ გენერალმა გამოწია უჯრაო, ვაშლი ამოიღო, უჯიდან მომცავი ვაშლიო და აჰა ეს ვაშლიო წადი ხარ სახში და ხმერს მალობაში წირო თავი ხებზე გაბიავი ხო. რო დახრეტა არისო იმ პერიოდში, რომ შეიძლება დაეხრიტათ. კი. რადგანაც ტროიკები ახსენეთ, ბატონ დავით, მე თქვენზე უკეთეს სტუმარს ამის ასახსნელად ვერ ვიპოვი, დარწმუნებული ვარ. ტროიკების ანატომია რო აგვიხსნათ, რა იყო ტროიკები? ტროიკა რა იყო? ეგრეთ წოდებული სამეულები რა. ეს შეიქმნა მას შემდეგ, როდესაც უკვე რეპრესიების სისტემა უნდა დაწყებულიყო რა პოლიტიკა. 34 წელს 1 დეკემბერს ლენინგრადში მოკლეს კიროვი. ამ ლენინგრადის ოლქის და ეს პარტიული ლიდერი და სტალინის უახლოესი მეგობარი და მარჯვენა ხელი და აი მაშინ დღესვე მიიღეს სასწრაფოდ კანონმდებლობა, რომ შემოკლებული პროცესები ტერორისტულ საქმეებზე და ასეთ სახელმწიფო ძიმე დანაშაულებზე არავითარი ადვოკატი, არავითარი გამოძიება და ისე 24 საათში უნდა ჩატარებულიყო პროცესი რა. ხო და მისჯა და აღსრულებაც ხდებოდა 24 საათში. ხო და იქ არც პროკურორი მონაწილეობდა, არც ისა ადვოკატი. ანუ ეს მოსამართლეები ითავსებდნენ პროკურორის. არ იყო არც მოსამართლეები, ეს ტროიკები იყო რა. აი ეს ტროიკა რა იყო შინაარსი? ეს ტროიკები იყო 3 ადამიანი, ეს ტროიკა 3 ადამიანი იყო, ერთი იყო ესე იგი ჩეკას წარმომადგენელი, მეორე პროკურატურის წარმომადგენელი და მესამე კიდო იმის პარტიული ორგანოს წარმომადგენელი ვიღაცა. მოკლედ ეს 3 ესე იგი. ანუ მოსამართლე საერთოდ არ იყო. არა, მოსამართლე საერთოდ არ იყო იქაც. ხო და 3 კაცი იჯდა და კონვეიურული იმითი წესით იმაში ასამართლებდნენ რა. ამათ ამ ხალხს და უჯიდან რა. უჯიდან ასე იმათ რა. და რამდენი ხანს გაგრძელდა ეს ამბავი ეს ტროიკა? ეს გაგრძელდა ესე იგი 38-39 წლამდე მაინც. თუმცა როცა ჭირდებოდა ხო მე მაინც კიდე იყენებდა რა, მაგრამ ეს პროცესი ასე შემოკლებული პროცესი დარჩა. სამ სტალინა გარდაიცვალა და ახალი საფუძვლები არ შეიცვალა. ანუ პრაქტიკაში არ იყენებდნენ თორე ისე აღარ იყო გამოყენება აღარ იყო თუ არა, დარჩა, მაგრამ რეალური გამოყენება 38 წლიდან შეწყდა. იმიტომ რომ და მე უკვე ომის საფრთხე შეიქმნა რაღაცები და 40 წელშიც იყო რაღაცეთ რეპრესიები ხდებოდა, მაგრამ ისეთი ტალღა აღარ იყო, ძლიერი ტალღა. და საბჭოთა სამართლის სისტემაში, ანუ საბჭოთა საუნივერსიტეტო სისტემაში, როდესმე აი ეს ახალსაც თქვენ ყვებით, ისწავლებოდა, ანუ თქვენ როგორც არა, სპეციალურად არ ისწავლებოდა. ანუ უბრალოდ ზოგადად ამის შესახებ. ამაზე უბრალოდ ზოგადად, როცა თქვენ მაგას სისხლის სამართალს სწავლობდით, ყავდა პროფესორი ბატონი ბორის ფურცხვანიძე, კითხულობდა ლექციას და იმ ლექციის დროს, ისე იგი ერთ-ერთ თემასთან დაკავშირებით, ეს პოლიტიკის სახელმწიფო დანაშაულებთან დაკავშირებით, ითქვა ზოგადი ინფორმაციას გვაწვდიდა, რომ ეს ასე იყო ხდებოდა გადაჭარბება კანონიერების და უხეში დარღვევები და ამას. აი თვითონ ამ ტროიკების სამართლებრივი შეფასებაზე, ამ ინსტიტუციის სამართლებრივი შეფასებაზე, როდესმე ყოფილა საუბარი აკადემიურ სფეროში? არა, ასეთი სერიოზული ხმა საფუძვლიანი მსჯელობა ამაზე. უბრალოდ იყო ინფორმაცია, ასეთ რომ ტროიკები ასამართლებდა და რაღაცა, მაგრამ ძალიან ისეთ მაინდამაინც ძალიან აქტუალიზაცია არ ხდებოდა ამ თემის და ეს არ ხდებოდა. ხო და მე რა მოხდა ახლა უკვე 60-იანი წლების დასაწყისიდან უკვე როდესაც 60-იანი წლების დასაწყისიდან მართალია ეს ასეთი კაცრი რეპრესიები აღარ იყო, მაგრამ ახლა გაფიქრდნენ მე რა უყოთ ამ პოლიტიკურ დისიდენტებს, რომელიც არ ისვენებენ და არ გვასვენებენ. რა უყოთ და მაშინ ანდროპოვი იყო სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე, კგბ-ს შეფი. ხო და რომელიც უზარმაზარი გავლენით სარგებლობდა ეს კომიტეტი მოიხსენებოდა, აზანზარებდა სახელმწიფო აპარატს რეალურად. და მან შემოიღო ახალი გზა საშუალება, ისა ფსიქიატრიის ბროდად გამოყენება. უშვებდნენ ფსიქიატრულ დაწესებულებებში ამ ხალხს ამწუდებდნენ და იყვნენ ესე მასადამე ცნობილი იყო ასე ავადმსახსენებელი სეფსკის ინსტიტუტი მოსკოვში, ფსიქიატრიის ინსტიტუტი და იქ ხდებოდა დასკვნის დაწერა, ვიზის დაჭირდებოდა გიჟია, შოურაცხაია და ათავსებდნენ ფსიქიატრულებში. საქართველოში ხდებოდა, აქაც იყვნენ ასეთი დისიდენტები, მაგრამ ცნობილი ნაზი შამანაურის საქმე, ცნობილი ესა რომ ეს დისიდენტი იყო, ძალიან აქტიური დისიდენტი იყო და მე ბოლოს ფსიქიატრიაში დაამწუდეს და მაგრამ მოსმენით გარდაიცვალა კიდევ თქვენ თუ გათავით თუ აღარ მახსოვს რა. შეეწირა. ეს უკვე 60-იანი წლების 60-იანი წლები, 70-იანი წლები. იქ ამ ფსიქიატრიული დაწესებულება როგორც ციხე ისე იყო გამოყენებული ესე გამოდის. ხო, ციხის მაგივრად იყენებდნენ. ციხის მაგივრად იყენებდნენ ამას რა, რომ მოეხდინათ იზოლირება საზოგადოებისგან. და საზოგადოების გამოხმაურება ასეთ უსამართლობებზე როგორი იყო დაახლოებით? არავითარი გამოხმაურება მასზე არ იყო. ვირავინ არ გაბედოდა მაგ ხმის ამოღებას, რა საკეთებ, რა ჩადიხართ. გარდა ამ დისიდენტებისა ისევე
თქვათ ეს ეროვნული მოძრაობის წარმოადგენლები ვინც იყვნენ ესა საინტერესო რომ ეს ქართველი დისიდენტები იყო ეროვნული მოძრაობის წარმოადგენლები რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის ფიქრობდნენ და ზრუნავდნენ და იბრძოდნენ მაგისთვის და იყვნენ მე მოთავსებული ამ იმაში გულაგებში ეგეთ გულაგის არქიპელაგი დაწერა ხო გულაგი რა იყო სახელწოდება საიდან მოდის ეს რუსული აბრევიატურა არის главное управление лагерей ესე იგი ამ კოლონიების ესე იგი მთავარი სამმართველო ხო და იქ იჯდნენ რუს დისიდენტებთან ერთად დისიდენტები რომლებიც ებრძოდნენ ამ იმას საბჭოთა რეჟიმს ხო და ეს ქართველი დისიდენტები უნებოდნენ რაც უკვე თქვენ ვერ გეგვიდით ჩვენ გასაგებია ჩვენ ვიბრძვითო დამოუკიდებლობა გვინდა თავისუფლება მაგრამ თქვენ ამხელა იმპერია გაქვთ და ვის ებრძვითო რატო ებრძვითაო რა ისინი ფიქრობდნენ რომ რუსეთის ძლიერება საბჭოეთმა შეარყია და შეარყია თუ რაღაცა ეს სტალინის რეჟიმი უნდა მოისპოს დამთავრდეს და რაღაც ახალია საჭირო და ამისთვის იყო ეგ რომ ესე იგი იმპერიის ასე რომ ვთქვათ სახის შეცვლა უნდათ ასე რომ ვთქვათ რა თქმა უნდა ნებისმიერი რუსი დისიდენტისთვის ან დემოკრატი რუსისთვის გეკითხათ საქართველოს დამოუკიდებლობა და ასე რა ქვას აგდო თავშეუშვება რა დამოუკიდებლობას ლაპარაკობთ აი რო წარმოვიდგინოთ რა შეიძლება ასეთ რეჟიმში რაც ახლა თქვენ ყვებით რა შეიძლებოდა ყოფილიყო საბჭოთა სამართლის ფაკულტეტების მიზანი აი რო განვაზოგადოთ და ზემოდან ფაკულტეტების მიზანი ეს იყო რომ ესე იგი მოემზადებინათ სპეციალისტები კვაირგის კვალიფიციური სპეციალისტები რომლებიც გაუძღვებოდნენ საქმეებს აი რეჟიმის პირობებში არსებულ სამართალთა უწყებებში გამოძიებაში პროკურატურაში სასამართლოში და იუსტიციის სამინისტროში და სამართლებრივი იყო რა სფერო და სამსახური რა რომ ყოფილიყო კვალიფიციური სპეციალისტები მაგრამ რა თქმა უნდა იქ არავინ გააჭაჭანებდნენ არის თუ იდეოლოგიურად ის იყო ცოტა საეჭვოდ იქნებოდა მიჩნეული მას არ გააჭაჭანებდნენ და დაუშვათ აი ადამიანის სტუდენტმა ჩააბარა იურიდიულ ფაკულტეტზე და გაიგო ეს სისტემის სამჭედლოა სადაც სისტემა ჭედავს კადრებს რომელიც მას მერე ჭირდება იმ თავისი ბოროტი მიზნების აღსასრულებლად. ვერ ვიტყვით აი ბოროტი მიზნების ჭირდება. ახლა ეს იყო რეჟიმი. საქართველოში ჩვენ პატარა ქვეყანა ვიყავით, აქა ვერაფერს ვერ შევცვლიდით. აქა და არ შეგაცვლიwinებდნენ, რომ სხვანა სისტემა შემოგექნას, იმიტომ რომ ერთიანი მასე ქვემდებარებოდა. ახლა სისტემა როგორ იყო და ქვემდებარება, მაგალითად იყო ადგილობრივი რაიონული პროკურატურა, მერე ზემდგომი პროკურატურა, ის იყო ოლქის საოლქო პროკურატურა და მერე იყო ესე იგი რესპუბლიკის პროკურატურა, ასე ერქვა, გენერალური პროკურატურა, რესპუბლიკის პროკურატურა ერქვა, მერე იყო საკავშირო პროკურატურა უკვე რა, საკავშირო პროკურატურა. ასევე იყო სასამართლო სისტემად აგებული, სასამართლო სისტემა. ამიტომ აქ ვერაფერს შეცვლიდა აბსოლუტურად რა და იძულებული იყო ეს პროფესორად ის ესწავლებინათ იმ დონეზე, ისედმიდან რომ ეს სისტემა გამართულად ემუშავა სისტემას ადგილზე აქ. იყო თუ არა გამონაკლისები, რომელსაც მორალზე ჰქონდათ პრეტენზია იმ პერიოდში და ხედავდნენ ამ სისტემის ბოროტებას, ანუ ზემოთ აშენებული სისტემის ბოროტებას, სადაც ქვემოთ იყვნენ შეიძლება, მაგრამ ხედვის თვალსაზრისით და საჯაროდ შეიძლება თუ არა ამაზე საუბარი. არა, ამას ვერ მიგაბედავთ. დაკარგავდა ყველაფერს აბსოლუტურად რა. და ალბათ და არც იქნებოდა სწორი ამის გაკეთება, იმიტომ რომ თუ კარგი სპეციალისტი იყავი, კვალიფიციური, მართლაც რა ჯობდა დაჩენილი იყავი და გესწავლებია კარგად იმ ბავშვებისთვის რა რომ მეტი ცუდა მოიგეცა და რაღაც გაიგეთებია. რა უნდა გესწავლებია, ანუ ჩვენ უნდა გესწავლებია, ანუ როგორ უნდა საბჭოთა კონიუნქტურულ სისტემაში როგორ უნდა აღმოჩენილიყავი რაღაც წარმატება რას ნიშნავდა ხო წარმატებისთვის იბრძოდნენ სტუდენტები რა იყო წარმატება ის იყო რომ ყოფილიყავი კარგი მაღალი დონის კვალიფიციური სპეციალისტი რომ შეგძლებოდა კარიერის გაკეთება იმ სისტემაში რაც შესაძლებელი იყო თქვა ამ იდეოლოგიურ არტახებში მოქცეულ სისტემაში კარიერა გაიკეთებინა და ახლა რა თქმა უნდა რაში ეს საქმე თით იყო ძალიან კარგი ადამიანები მაგრამ ახლა ბოროტების იმპერია კი უწოდეს ვაში საბჭოთა კავშირს ცნობილი გამონათქვამი რეიგანის მაგრამ რა თქმა უნდა პროკურატურაში სასამართლოშიც და გამოძიებაშიც იყო ცუდი ადამიანებზე იყო კარგები. კარგი ადამიანები ცუდი ადამიანებისგან საქმით რითი განსხვავდებოდნენ ბატონო? საქმით იმის განსხვავდა არ გაამრუდებდა იმ კანონმდებლობის მოქმედი ფარგლებში სამართალზე არ გაამრუდებდა კორუმპირებული არ გახდებოდა და კორუფციის გულისთვის მას არ გაამრუდებდა სამართალს და უბრალოდ არ გამოიყენებდა სამართალს. თუ ეს კანონი თვითონ იყო უსამართლო და ამავე დროს თქვა იყო კვალიფიციური შეცდომი არ დაეშვა შეიძლება არ იყო კორუმპირებული მაგრამ უცოდინარი იყო და შეცდომი დაუშვა და ისე დაღუპვა ადამიანები. და თუ ეს სისტემა არის უსამართლო თვითონ, ანუ თვითონ გასაგებია რომ ჩაგრავს ადამიანებს, ახლა ზედაც თქვენ ცოტა ხნის წინ ყვებოდით. თვითონ ამ სისტემაში როგორ შეიძლება იყო მორალური და გადარჩე თქვენი აზრით? რანაირად შეიძლება როგორ ამართლებდნენ იმ პერიოდის პროკურატურის, გამოძიების, ან სასამართლოს თანამშრომლები იმას, რომ ასეთ სისტემაში უწევდათ მოქმედება. შეიძლებოდა ამ სისტემაში ყოფილიყავი მორალური ადამიანი. რატო არ შეიძლებოდა? რატომ იყო მაგალითად ახლა ადამიანები რომლებიც აი ამ სისტემაში მუშაობდნენ, რომლებიც კანონს არ არღვევდნენ. კანონი თუ სამართლოა?
კანონი თუ ახლა მას ვერ ფსორუზავდნენ. ახლა შეიძლება მე კანონი უსამართლო დღესაც. მე მიმაჩნია მაგალითად ბევრი კანონი უსამართლო არ და წინა რეჟიმის დროს კიდევ არ იყო უსამართლო კანონები. მაგრამ რა უკრინეს ვერ ფსორიზა მოსამართლეები, მაგრამ ძალიან შეძულდა წინა რეჟიმმა მაგალითად დააწესა სანქციები, მაგალითად ლუფტები, იმისა ლუფტები ბოდიში ტერმინისთვის ზღვრები სანქციებისა, შედარებით განსაზღვრული სანქციებისა 2-დან 4 წლამდე და ზოგადად ახლაც ნახავ კოდექსში ჩარჩა არ შეცვალეს ესა ჩარჩენილია იჯება 3-დან 4 წლამდე 2-დან 3 წლამდე რა არის 2 და 3 წელს შორის კიდე გამაგებია და 3 და 4 წელს შორის კიდე რაღა არის ხო ანუ მოსამართლის დისკრეცია შეზღუდეს შეზღუდეს მაქსიმალურად მე მოსამართლეს ჰქონდა უფლება 55 მუხლი გამოეყენებინა თქვა მინიმალურ საჯერზე უფრო დაბალი ზღვარი საჯერი და უფრო მსუბუქ საჯერი გამოეყენებინა განსაკუთრებულ შემთხვევაში ესეც წაართვეს მოსამართლეს და ფაქტობრივად პროკურორებს ჩაუგდეს ხელში ახლაც ისე არის ჯერჯერობით ну მე თქვენგან შედარებაც მაინტერესებს ოდნავ მოგვიანებით დღევანდელი სისტემის და საბჭოთა სისტემის მაგრამ სანამ ამ სისტემამდე მივალთ შეიძლებოდა თუ არა მოსამართლეს მიიღო დამოუკიდებელი გადაწყვეტილება რომელიც სისტემას არ მოწონდა და თუ ასეც მიიღებდა რა მოყვებოდა ამას შედეგად საბჭოთა პერიოდში ახლა რა შეა საქმე იცი თქვა ადგილებზე რაიონებში თქვა იყო რაიონული სასამართლო მოსამართლეები და ესენი და ძირითადად იქ იყო ახლა ყველაფერს რაიონში ხელმძღვანელობდა რაიკომი, რაიონი, პარტიული ორგანიზაცია და მისი პირველი მდივანი იყო ყველაფერი რაიონში, ხო და ახლა გააჩნდა თვითონ ადამიანებს. შენ თუ მაღალი დონის პროფესიონალი იყავი. ამავე დროს იცოდნენ რომ პატიოსანი იყავი და ვერანაირად მოგიდგებოდნენ ვერანაირად, რომ რამე დაებრალებინათ. იყავი პრინციპული რაღაცა. შენ შეგეძლო დამოუკიდებელი გადაწყვეტილები მიიღო და მოიყვნენ ასეთი მოსამართლეები, ცოტანი იყვნენ სამწუხაროდ. მაგრამ იღებდნენ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს. იმიტომ რომელიც არ მოწონდათ ახლა თქვათ პარტიულ ორგანოებში იქ აქ რაღაცა ან ზემდგომებში არ მოწონდათ დისტანციებში მაგრამ ვერაფერს ვერ უშვებოდნენ ისეთი ავტორიტეტი ქონდა მოსამართლეებს ისეთი იცოდნენ ხო აშკარებად უნდა დასული იყვნენ და ეს ახლა ექს სტალინის დროს აღარ იყო ახლა ხო სხვა დრო იყო და ამიტომ ესე იგი ამას ვერ გააკეთებდნენ და ამიტომ ითმენდნენ სანამდე თქვათ ამას ქონდა ამ მოსამართლეს ესე იგი ისა უფროსების ვადა და მე შეიძლება ხელახლა აღარ ერჩიეთ ხო და ეს ამას თუ გააკეთებდნენ თორე იმას მანდ ვერ ფსურუზავდნენ და იყვნენ ასეთი მოსამართლეები მაგრამ ეს იყო იშვიათი შემთხვევები იყო ასეთი მაგრამ ეს არის ის რომ ყველა სხვა მოსამართლე უკანონო გადაწყვეტილებას იღებდა აი მაგალითად ახლა რა ვიღოთ არა გამოცდილებას გეტყვით მე რომ დავამთავრე უნივერსიტეტი პროკურატურაში დავიწყე მუშაობა ვიყავი სტაჟიორი გამოძიებელი ჯერ მე სტაჟიორი პროკურორის თანაშემწე მეორე რაიონში ხო და აი მაგალითად სტაჟიორი რაიონის თანაშემწე რო ვიყავი საქმესაც ვიძიებდი და პროცესებს მიწევდა გამოსვლა ხო და მე მაგალითად არ ყოფილა შემთხვევა არ შევკითხე ვარ პროკურორს ამ საქმეზე პროცესზე რომ მიდიოდი რა გადაწყვეტილება მიმეღო ხო და იქ ჩემს სიტყვას ვამბობდი მაგალითად და ყოფილა შემთხვევა მაგალითად როდესაც იმ რაიონში იყო უმძაფრესი უდიდეს უკაცრესი ბრძოლა გამოცხადებული კანონიერ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებთან მოხდი ერთ პროცესზე კანონიერ ქურდის პროცესზე და ნახე რომ საქმე იყო ფაქტობრივად ესე იგი პროვოცირებული რა პროვოკაცია მოუწყოს ცრუ დაძალებული მიუგზავნეს პროვოკაცია მოუწყოს მე იმათ რაღაც ჩაიდინა ეს ხდებოდა სასადილოში სადღაც მოხდა რა ინციდენტი ხო და ადგენდა და დაუკვალიფიცირეს ხულიგნობის მესამე ნაწილი მაშინ იყო ესე იგი სპორტი ხულიგნობა რაღაცა საგნის გამოყენებას ბოთლიოთ რაღაცა მოკლედ აშკარა პროვოცირებული საკითხი მაგრამ ამ პროვოკაციას თვითონ წაყვდა რაღაცა თვითონ ჩაიდინა მართლა რა და ეს მესამე ნაწილი რო ქონდა ამ ხულიგნობის ეს დამამძიმებელი ყველაზე ესე მოუხსენი და გადავედი პირველ ნაწილზე და ადვოკატი გაკვირვებული მიყურებდა რა მოხდა პროკურორს დაემართავა რა ხო და მე მადლობა გადამიხადა პროცესს, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ მიხედავთ ასე უკეთესი ბრძოლა იყო გამოცხადებული და არავის არაფერი არ უთქვია ჩემთვის. არც პროკურორს ეს ატო გააკეთე, ატო გამკითხე, არც რაიკომს და არავის აბსოლუტურად. არ შეუწუხები რა იმის გამო რა. ამიტომ დამოკიდებული იყო ბევრი რამე, ამდენად პრინციპული იყავი, ამდენად გაბედული იყავი და რამდენად პატრიოტული იყავი და რამდენად ადამიანური ფაქტორები მუშაობდა. ხო, მუშაობდა, კი, როგორ არა, თუ იყავი ახლა ესე და ძალიან ბევრი ახლა მე მაგალითად ახლა ერთი ოდიოზური ფიგურა რომელიც ახლა წინა რეჟიმის დროს იყო და მე ადრე პროკურატურაში მუშაობდა შევანაძის პერიოდში 90-იან წლებში და გამოვიდა და განაცხადა რიხიანად რომ კიო მე იმ დროს პროკურატურაში ვიყავიო და ვიღებდი ქთამს იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლებაო რეჟიმი არ გამაჩერებდა მაშინ პროკურატურაში და მოსული არ ქონდა ეს იყო ტყუილი აბსოლუტურად რა ძალიან ბევრი პატიოსანი პროკურორი მუშაობდა იმ რეჟიმში და არავინ არ შეგაწუხებდა იმის გამო და არავინ არ გაგაგებდა სისტემიდან რომ რატომ არ ხარ კორუმპირებული ჩვენსავით და რატომ ესე იგი არ იღებ ქთამს და ჩვენ გვეშენია შენ რა თუ არ გინდოდა ეს აღება კორუფცია არავინ მაგაზე არ გაგეთყოდა და თავში ქვაგეხლია და აკეთე შენ საქმე კი ბაო შენ საქმე მოგთხოვდა რომ გაგეთქონოდა გაკეთებული არავინ არ მაგის გამო ვინ გაგაგებდა ვინ იმას და მაგის გამო და რამდენი პატიოსანი მართლა პროკურორი იყო გაცო და ახლა არის დღესაც დარჩენილები ისინი პროკურატურის სისტემაში ზოგიერთი ბატონ დავით, იცით რა მაინტერესებს? მაინტერესებს წარმომადგენინოთ
იმ პერიოდის პროკურორის, იმ პერიოდის გამომძიებლის, იმ პერიოდის მოსამართლის, იმ პერიოდის ადვოკატის ურთიერთობა ერთმანეთთან და მათი მორალური სტანდარტები, რასაც იმ პერიოდის სისტემა კარნახობდა. მე მაგალითად ჩემი წარმოდგენა, რო გითხრათ ადვოკატ, საბჭოთა ადვოკატზე. საბჭოთა ადვოკატი მე მგონია ადვოკატის როლის შემსრულებელი კლოუნი, რომელიც ამ თეატრში უნდა მიიღო მონაწილეობა. რამეს კი არ წყვიტაოდა ზოგადად, არამედ რაღაც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ საბჭოთა სისხლის სამართლის კოდექსში ეწერა, რომ ადამიანს აქვს ადვოკატის ყოლის უფლება. თუმცა ჩემი წარმოდგენით ყველაფერს წყვიტავდა მაინც პროკურორი, რაღაც შემთხვევაში მოსამართლე, მაგრამ ძირითადად პროკურორი და თქვენი ხედვა მაინტერესებს აი ამ პერსონაჟების მიმართ. ხო, უნდა მოგახსენოთ ამ სამართლის სისტემაში, რომელიც მოეწონა სასამართლო პროკურატურა, გამოძიება, ადვოკატურა, ყველაზე პრესტიჟულ ორგანიზაციად ითვლებოდა პროკურატურა. არა მარტო იმის გამო, რომ თქვა გავლენა ქონდა რაღაცა. ყველაზე კვალიფიციური კადრები მიყავდა ხოლმე პროკურატურას უნივერსიტეტიდან. ერთი უნივერსიტეტი იყო მაშინ ჯავახიშვილი და რომ დამთავრებდა მეხუთე კურსი დამთავრებდა სტუდენტები და განაწილება რო ხდებოდა, სახელმწიფო განაწილება ხდებოდა რა სამსახურებში და ბევრს უნდა პროკურატურაში მოხვედრილი იყო, იმიტომ პრესტიჟული იყო ძალიან პროკურატურაში მუშაობა და მოვიდოდა კომისია იქა და ეს განაწილდა ყველაზე საუკეთესო სტუდენტები ვინც იყო არჩევდნენ იქიდან, მაგრამ ყველას რა თქმა უნდა არ მიყავდა თუ რაღაც პატრონი არ გამოუჩნდებოდა კიდე რაღაცა და არ იყო ესე ძნელი იყო მოხვედრი იყო პროკურატურაში რა და მაგრამ მაინც ყველაზე კარგები მიყავდათ. ცუდს არ წაიყვანდი. ხო და ამიტომ იქ დონე იყო შედარებით მაღალი დონე იყო ისე, მაგრამ სასამართლოში არ იყო ნაკლები დონე, იყო კარგი მოსამართლეების, კვალიფიციური მაღალი მოსამართლეები და სხვათაშორის თქვენ წარმოიდგინეთ იმ ადვოკატურის მიუხედავად იმ ძიმე მდგომარეობის რაც მას იყო ადვოკატურა იყო და ფორმალიზებული ხასიათი ჰქონდა იმ ადვოკატებს შორისაც იყვნენ ძალიან კარგი ადვოკატები, ცნობილი ადვოკატები. კარგი ადვოკატი რას ნიშნავდა? პროფესიონალი, მაღალი დონის პროფესიონალი და რომელიც იყო პრინციპული. აი მაგალითად მე შემიძლია დაგესახელოთ ასეთი აღიარებული ადვოკატი იყო ასეთი, მაგალითად ისა გურამ უგრეხელიძე. ბატონ მიდია უგრეხელიძის მამა ეს ცნობილი და ეს იყო ცნობილი ადვოკატი, იყო სხვა და რას აკეთებდა ეგეთ ადვოკატს რა პროფესიულ, მაღალ პროფესიულ დონეზე სწავლობდნენ საქმეებს და კვალიფიციურად გამოდიოდნენ პროცესებზე და ახდენენ გავლენას საქმეს. იყოს, მაგრამ ასეთები იყო ძალიან ცოტა. ძალიან მაღალი დონის უნდა ყოფილიყავი, ძალიან მაღალი დონის, რომ იმ რეჟიმში მიგეღწია იმისთვის რა. და შეიძლება მაგალითად მას ადამიანი, რომელსაც პროკურატურა რეალურად ებრძოდა, თავისი სიტყვით გამოიხსნა პროკურატურის კლანჭებიდან. კი, ყოფილა შემთხვევები, თქვა ამ დიდ ადვოკატებს, ამ ცნობილ ადვოკატებს, რომ გამოძიების ეტაპზე მიუხედავად იმისთვის, რომ შეწყვეტენოთ, მაგრამ კიდევ რა იყო ერთ რამე იყო კიდევ ახლა. ყოფილა თქვა იგივე დიდ ცნობილ ადვოკატებს, თქვა იგივე გურამ უგრეხელიძეს მაგალითად ვერ მიუღწევი აქ შედეგისთვის საქართველოში, მაგრამ წასულა საქმე გაუსაჩივრებია საკავშირო უზენაეს სასამართლოში და იქ მაინც მიუღწევია მიზნისთვის. რითი განსხვავდებოდა, ეგეც მაინტერესებს ცხადია და მაინტერესებს კიდე რითი განსხვავდებოდა საბჭოთა კავშირის უზენაეს სასამართლო ადგილობრივი სასამართლოებისგან? რამე იმედი შეიძლება და იქ გქონოდა? გააჩნია ახლა იქ მაინც ისე მაღალი დონე იყო, ასე რომ თქვა, იმ საბჭოთა სამართლის იმაზე საფუძველზე ვამბობ რა. იყო დონე იყო, მაღალი დონე იყო. იქა პროფესორებიც იყვნენ, პროფესორ იმდროინდელი ესენი და დაკავებული და დიდი პრაქტიკოსები და სხვათაშორის უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოს უზენაეს სასამართლოშიც ყოველთვის იყო მაღალი დონე პროფესიონალებს. უმეტესი აბსოლუტური უმრავლესობა იყო მაღალი პროფესიული დონის მქონე მოსამართლეები რა და ესე იგი ავტორიტეტები იყვნენ რა. და პროფესორების დონეზე რომ მსჯელობდნენ და წყვიტავდნენ საქმეებს და ასაბუთებდნენ და იმუშავებდნენ. ეს უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად რა და იქაც იყვნენ საბჭოთა კავშირის უზენაეს სასამართლოშიც აქ იყო და იყო მაგალითად ეს რომ მაგალითად ყოფილა მაგალითად მოგიტანეთ რომ რამოდენიმე საქმე ვიცი რომ წავიდა და ადვოკატმა აქ ვერ მიაღწია და იქ მოიგო საქმე უზენაეს საბჭოთა კავშირის უზენაეს სასამართლოში მოსკოვში. ხო და მე რა იყო იცი კიდევ ესე იგი იმ დროს იყო ასეთი ახლა ინსტანციურად როგორ იყო სასამართლო მოწყობილი, ესე იგი პირველი ინსტანციის რაიონული სასამართლოები, საქალაქო სასამართლოები და მეორე ინსტანცია იყო მე ესე იგი კასაცია. საკასაციო უზენაეს სასამართლო, საკასაციო სასამართლო. მესამე იყო მესამე არ იყო, ორი ინსტანციანი იყო მაშინ. საკასაციო სასამართლო. ხო, მესამე იყო საბჭოთა კავშირის უზენაეს სასამართლო, მესამე ინსტანცია. ხო, სადაც საქართველოს უზენაეს სასამართლოს დაწყვეტა საჩივდებოდა. კი, საჩივდებოდა და ახლა აქ როგორ იყო კიდევ, თქვა რაიონული მოსამართლე მიიღო გამოიტანა განაჩენი, არ დაგაყოფილა მხარე გაასაჩივრა საკასაციო ინსტანციაში. საკასაციო პალატამ მიიღო გადაწყვეტილება არ დააკმაყოფილა, დარჩა მხარე. შეეძლო მე გაესაჩივრებინა უზენაეს სასამართლოს პრეზიდიუმი იყო შექმნილი ასეთი.
პრეზიდიუმი იქ გაესაჩივრებინა შეისწავლიდა პრეზიდიუმის საქმე. სამართლისგან შემდგარი თუ არ ვცდები. არა, უფრო მეტი იყო იქ. ხო, იქ ბევრი იყო ეს, ყველა პრეზიდიუმის ხო და მე ისა იქ მე თუ პრეზიდიუმიც არ დაკმაყოფილდა საჩივარს, მე შეეძლო თქვა პლენუმის სახელზე დაეწერა, უზენაესობის პლენუმს, სადაც ყველა მოსამართლე მონაწილეობდა უკვე. ხო და პლენუმზე დაეწერა საჩივარი და პლენუმი თუ ნახავდა შეისწავლიდა საჩივარს და საფუძვლიანად მიიჩნევდა, განიტავდა პლენუმის თომაზე და ყოფილა პლენუმზე მე გაუმარჯვია მხარეს პლენუმის თომას, პლენუმის გადაწყვეტილებით ხო და მე თუ პლენუმი არ დაკმაყოფილდა, მე მიდიოდა უზენაეს საკავშირო უზენაეს საბოლოო პრეზიდენტის საჩივარს და იქაც იყო მე კიდე პლენუმი იყო იქ უმაღლესი ორგანო და ყველაზე საბოლოო გადაწყვეტილება იყო საკავშირო უზენაეს სასამართლოს პლენუმის გადაწყვეტილება უკვე საქმეს. ხო და ხშირად დიდი საქმეებით გახმაურებული ცნობილი საქმეები მიდიოდა მოსკოვში ძირითადად ყოველთვის მიდიოდა ხოლმე. იქ დასაშველობის კრიტერიუმები რა იყო მოსკოვში? დასაშველობის კრიტერიუმი იყო წინასწარ რაც აქ იყო დასაშველობის კრიტერიუმი ის რომ რამდენად საფუძვლიანი იყო საჩივარი რომ ტყუილა იქ დრო არ დაიკარგა თავის ქექვაზე დემაზე რამდენად საფუძვლიანი იყო საჩივარი და ის არგუმენტები რაც მხარეს ჰქონდა რამდენად მართლა პოულობდა საქმეში გამოძახებს ეს. და მოსამართლეების და პროკურორების და ადვოკატების ურთიერთობა ერთმანეთთან. ერთმანეთთან ურთიერთობა როგორი იყო? აი, მაგალითად, როგორ უყურებდნენ ერთმანეთს? თანასწორად უყურებდნენ ერთმანეთს თუ პროკურორი ზემდგომი იყო? რა თქმა უნდა, ახლა რასია საქმე, იცი? პროკურორები უფრო ესე იგი ცდილობდნენ, რომ ზემდგომი ისე ამ ურთიერთობაში, რომ ასე რომ თქვა, დომინირებული როლი შეასრულებინათ რა და ამ ხრი მოეხდინათ გავლენა სასამართლოზე, მაგრამ თათ ისე არ იყო, რომ რასაც პროკურორი იყო და ყოველთვის გადიდოდა სასამართლოში, არა, მასე არ იყო, მაგრამ თალი გითხრათ, მე ჩემი გამოცდილებით გელაპარაკებით, რომ საქმეებს რო გაგზავნით, მაგალითად, ყოველთვის გვეშინოდა პროკურატურა საქმეს რო გაგზავნით, სასამართლოში გვეშინოდა, არის იქ ხარვეზია, რაღაცა ის არის, სასამართლომ არ გააუქმოს, არ დაგვიბრუნოს, არ დაშალოს საქმე, მაგრამ ახლა მოსამართლეები ძიათ სასამართლოები რიდებოდნენ გამომართლების გამოტანას. თუ მართლა მძიმე მდგომარეობა იყო საქმეზე და დაუსაბუთებელი იყო, მტკიცებულები არ იყო ესა, უბრუნებდა უკან გამოძიებაში და თქვენ მიხედავთ თქვენ გაფუჭებულ საქმეს. ეს უკან დაბრუნება რას ნიშნავდა? უკან დაბრუნება ხელახმოვან ჩატარება იყო გამოძიება. ეს კაცი ციხეში იჯდა მანამდე. ციხეში იჯდა, სამდე გძელებოდა გამოძიება. ეს მანამდე იჯდა, გძელებოდა გამოძიება, ხელახლა იწყებოდა გამოძიება და დამატებით გამოძიებაზე აბრუნებდა, დამატებით გამოძიებისთვის და ჩატარდებოდა დამატებით გამოძიება, თუ ახალი მტკიცებულები კიდევ იქნებოდა მოპოვებული, მეტი ბრალს განამტკიცებდა. ხელახლა გაუშვებდნენ, აბრუნებდნენ მე საქმეს ხელახლა სასამართლოში ისევე რა. ხო და ახალი მტკიცებულებებით. და თუ ვერ მოიპოვდა ესეთი აიყო ზოგი პუტარი საქმე იყო ახლა ვებსურუზავდი ამას მაშინ კი შეწყვიტავდა ხოლმე თვითონ და პროკურორს ერთ თვითონ შეეწყვიტა ვიდრე სასამართლოში დამდგარი იყო გამომართლებელი განაჩენი. გამართლებული განაჩენის სტატისტიკა რა იქნებოდა და ახლა დაბალი დონე არ ვიცი ახლა სტატისტიკა არ შემისწავლია იმ დროს არ ინფორმაცია. ანუ დავხსნა რო შევადაროთ მიხეილ სააკაშვილის პერიოდის სასამართლოს რო შევადაროთ სტატისტიკურად მაშინ მახსოვს რომ 0.რაღაც% იყო და საბჭოთა პერიოდის როდის იქნებოდა უფრო მეტი? შეიძლება ცოტა უფრო მეტი ყოფილიყო, უფრო მეტი. ხო რაღაც ერთი საბჭოთა პერიოდის პროცენტი მაგალითად ცნობილია სტატისტიკაში შესწავლილი რომ იმ სტალინური რეპრესიების დროსაც კი 5-7% აღწევდა გამართლების განაჩენები. ხო, იქნებ და შეცდომას უშვებდნენ რაღაც თვალსაზრისით ეთქვა. ხო, თუ პოლიტიკური საქმე არ იყო, რა თქმა უნდა, თუ პოლიტიკური საქმე არ იყო. ხო, პოლიტიკურ საქმეებს რაც შეეხება, ან როგორი იყო მაგალითად, როგორ უნდა მიმხვდარიყავი მე რომ სიტყვაზე ეს საქმე სისტემას აინტერესებს და პოლიტიკურია, მხოლოდ სამართლებრივი არ არის. ეს კომუნიკაცია როგორ დგებოდა? კომუნიკაცია არაფერი არ დგებოდა, უბრალოდ აქ იყო ასეთი ისა, რომ თუ შენ მასადამე ახლა რეჟიმს აკრიტიკებდი, ძაფრად და ებათ აკრიტიკებდი უკვე შენ ხვდებოდი ცნობილი ავად სახსენებელი მუხლი იყო 70-ე მუხლი ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდა ხო და მსგავსი მუხლები იყო სტალინის პერიოდში კოდექსებში ცნობილი 58 მუხლი და თეჯ ქონა კიდევ მას თავში 58-ა 58-ბ და ასე შემდეგ იყო იქა და იქაც იყო ანალოგიური მუხლი საბჭოთა აგიტაცია პროპაგანდა რაღაც მსგავსი მუხლი იყო იქაც და 70-იან 60-იან უკვე ასე ერქვა პირდაპირ ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდა. მაგალითად ახლა თუ გამოთქვამდი კრიტიკას მთავრობისას რომ საქართველოს მთავრობა ვერ მუშაობს როგორც საჭიროა. ეს უკვე ანტისაბჭოთა პროპაგანდა და აგიტაცია თითლებოდა რა. ხო და მუხლით გაგასამართლებდნენ. ხო და მაგალითად მე ვნახე ეს საქმეები რო ვნახე არქივში რა ისა რეპრესიულთა საქმეები იყო ხალხი გასამართლებული რაც სტალინის რეჟიმის დროს მაგალითად რომ საქმეში იყო დასმენა ვიღაც ინფორმატორის დასმენა ჩეკაში. რუსულად თაინც რუსულად იყო წარმოება რუსულად ეს და შოლ ულიცე ამ კაცი ამოს ვიღაცაზე თქვა ი რუგალ ტავარიშა სტალინა და კატოროა 15 წელი ან მეორეზე იყო თქვა პუბლიჩნო მესტე on ხვალილ გიტლერა ანუ ჰიტლერს აკებდაო რა
ხო და 10 წელი კატორღა და ეგეთ რაღაცებზე იყო. და ეს ხალხი ვინც ამას ეს სიტყვაზე დაასმენდა რაღაცა შეობდა, უბრალოდ ბოროტი ადამიანები იყვნენ თუ რამე სარგებელს ნახულობდნენ ამით? არა, ისინი სარგებელს ნახულობდნენ იმათ რაღაც ყოველთვის ოფიცერად შეიძლება ზოგს ფარული ხელფასი ქონდა რაღაც ამისთვის რაღაც ისე იყო. თქვათ, ანდა ადგებოდნენ გააფორმებდნენ სადღაც სამსახურში იქ ფორმალურად. სადაც არაფერს არ აკეთებდა და ხელფასი იღებდა. და იქ სამსახურში საქმის გაკეთების მაგალითად ევალებოდა ეს ინფორმაციები მიეწოდებინა და აი ეს ფუნქცია შეესრულებინა ესეთი. ზოგი არაფერს არ იღებდა თავისი ინიციატივით უხაროდ ასეთ რამეს ვაკეთებდა რა. სახელმწიფოს ვეხმარები ასე და რაღაცა ესეთი. ანუ სულელი იყო. ხო, სულელი იყო ახლა ხო, ასე რომ ვთქვა, ნუ აძროების დონე ვერ ქონდა რა, ესეთი რაღაცა. ხო. და აი ეგეთი ისინი ახლა ძალიან ბევრნაირი რაღაც ყოფილიყო შეიძლება აქ ესეთი გამაპირობები ფსიქოლოგიური ასე ვთქვა, ახსნამის ის რომ ბევრნაირი რაღაცა იყოს რა. იმ პერიოდის ერთ-ერთი გახმაურებული საქმე იყო თვითმფრინავის ბიჭების საქმე. კი. თქვენ ხო არ ქონიათ რამენად, ანუ თქვენ თანადროული იყავით ამ საქმეზე და უბრალოდ შეიძლება უფრო მეტი იცოდეთ, ვიდრე ჩვენთვის არის ცნობილი. ეგეთი გახმაურებული საქმე, რომელიც საბოლოო ჯამში ისე დამთავრდა, როგორც დამთავრდა. იმ პერიოდის მართლმსაჯულების სისტემა, ესე შიგნიდან როგორ ჩანდა? იმ პერიოდში მართლმსაჯულების სისტემა როგორ იქცეოდა მაგ საქმეს? ახლა რა შეა საქმე? მართლმსაჯულება შეგი ახლა თვითონ მოსამართლეებით გასამართლა ახლა მაზე არ არის ლაბარაკი. რა თქმა უნდა მე არ ვიცი თუ საქმე არ მინახავს, ახლა მე ვარ პროფესიონალი იურისტი და როცა საქმე არ გინახავს, მტკიცებული არ შეგემოწმებია რა ხდებოდა, რა იყო, რა მტკიცებული არსებობდა, რა არ არსებობდა, რა იყო გაზვიადებული, რა იყო ესა ძნელია ისაუბრო, იცი როგორ რატომდაც, მაგრამ რა თქმა უნდა თვითონ იმათ ბრალდებული ძალიან ცუდი რამეები ქონდა გაკეთებული თვითფრინავში და ცუდი რაღაცები და საზოგადოება ამას ცუდად აღიქონდა. თვითონ სისტემა როგორ თვლიდა მაშინ ეს შიდა მხრიდან ინსაიდერის თვალიდან ნახი რომ ესეთი გადაწყვეტილება რაც სისტემა მიიღოს, სწორი იყო სისტემის თვალით. რა თქმა უნდა იცი რა იყო იცი? მინაიდან ახლა ეს იყო ჩადენილი, მაინც თქვათ რომ აი ეს რეჟიმის წინამდე იყო დანაშაული ჩადენილი მართალია ადამიანის ხოპი მოყვა ამას რაღაცა, მაგრამ მინდა მაინც რეჟიმის წინამდე იყო თანამგრძნობელებიც ყავდა ამას საზოგადოებაში ამ ხალხს. მართალი მათ შორის აშკარად თანამგრძნობელები, მაგალითად საკმაოდ დიდი ნაწილი ინტელიგენციისა შეიკრიბა და შეადგინა პეტიციის წერილი, რომ ითხოვდნენ რომ ესე იგი არ დავხრიტოთ, ეს ნუ დავხრეთ, ეს სასიკვდილო განაჩენი არ იქნეს გამოტანილი ამ ბიჭების მიმართ. ხო და მითხრათ რომელი ინტელიგენციის წარმოადგენლების ოჯახებიდან იყო ეს ბიჭები რა და ხო და ეს მოძრობა დაიწყო ესე და არ ვთხოვთ რომ ესე იგი გაითვალისწინონ თარობას თხოვნა რომ გაითვალისწინონ და უმაღლესი ზომა არ იქნეს გამოყენებული მათ მიმართ ასე რაღაცა, მაგრამ ახლა რა შეა საქმე იცით რომ ინტელიგენციას ჩვენ ინტელიგენციას არ ქონდა თანმიმდევრული პოზიცია. რატომ ახლა გეტყვით? 60-იან წლებში მოხდა ასეთი შემთხვევა კოლონების მოედანზე თბილისში. რომ ვიღაც 2 თუ 3 ხულიგანი ვიღაც გოგოს აეკიდნენ და დაუწყეს შეურაცხყოფის მიყენება რაღაცა ესა და გამოესარცრათ შემთხვევით იქ მოხვედრილი ადამიანი ეს იყო ცნობილი მეცნიერი აკადემიკოსი გამყრელიძე. ხო და გამოესარჩა ამ გოგონას ესე და ადგენდა მოკლეს ამათ ამის გულისთვის. მოკლეს ხო და ამაზე ატყდა დიდი ამბავი, მაშინ შეიქრა ერთი ამბავი და მაშინ ინტელიგენციამ, ცნობილი ინტელიგენციის წარმოადგენლებმა დაწერეს პეტიცია, რომ ითხოვდნენ სასამართლოდ დაიწყო, ითხოვდნენ რომ ჩვენ ვიხოთ ამათ სიკვდილი დაჟას, რომ ასეთ საშენებაღაც ჩაიდინეს და სიკვდილით იქნენ დაჟილი. იარეს და მათ შორის მიადგნენ პროფესორ თიანთინ წერეთელს სამართლის ინსტიტუტში. და გააცნეს ქაბატონ თინათინო ყველა დიდი იმედით თქვა რომ ხარ ჭეისაო ამას რომ ასე და წაიგეთხა რას აკეთებთ ალბათ უთხრა. ეს ხო აშკარებდები ზეგავლენა არის სასამართლოზეო, მის დამოუკიდებლობაზე. ეს როგორ შეიძლება გააკეთოთ ალბათ? ამას ხარს როგორ მოაწერო უთხრა. ესენი გაკვირე საოცრად გავოცენ როგორ პროფესორი, სამართალმცოდნე, აღიარებული მეცნიერი, ასეთი და ასე უარსამოს ასეთ რამის ხელმოწერაზე, რაც გაუკვირე, ვერ მიხვდა, იმათ ვერ გაიაზრეს. ეს ქალი ბატონი რას თინათინი რას ლაპარაკობდა და რა ქონდა ხედულობაში. ვერც კი გაიაზრეს რა. და გაბრუნდნენ ძალიან გაბარაზებული, განაწყენებულები და ესე იგი და სადა სწორი იყო ქაბატონ თინათინი, იმიტომ როგორ შეიძლება ასეთი წინასწარ პეტიციები წერო და ეს იმიტომ ეს 30-იან წლებში ხდებოდა ასე. პოლიტიკური პროცესები რო იმართებოდა. იყო მიტინგები სასამართლოებთან. მოითხოვთ გასრისეთ გველები, ასეთი პლაკატებით. ესე იგი ძირს ესე იგი გავანადგუროთ ტერორისტები და ასეთ რაღაცები. ეგ ხო პარტიის მიერ იყო სტიმულირებული, ხო დამოუკიდებელი პეტიციები ვერ იქნებოდა იმ პერიოდში. პარტიის მიერ სტიმულირებული თვითონაც ხალხშიც იყო ეს ფსიქოზი, მე რეგაც ეს იყო და ახლა მაგალითად ერთ-ერთი რეპრესიულების ამავე იცი, იგივე სამართლის ინსტიტუტში იყო, ერთ-ერთი განყოფილება იყო სამართლის ინსტიტუტში, სახელმწიფო სამართლის განყოფილება იყო და ეძახდნენ ციბილის განყოფილებას. ახლა რატომ ეძახდნენ ციბილის განყოფილებას? როგორღაც ისე მოხდა, რომ თანამშრომლებიც კი იყო, რამაც მეცნიერი მუშაკეები მას განყოფილებაში ზოგი თვითონ იყო რეპრესირებული 30-იან წლებში და
ზოგი თვითონ იყო რეპრესანტები რა, ვინც რეპრესიებს ატარებდა. და იყვნენ ერთად მუშაობდნენ და ჭამდნენ ერთმანეთს. ხო და ეძახდნენ ციმბირის გაყოფილებას. ხო და ერთ-ერთი ასეთი მეცნიერი იყო, ეხლა გვარს არ დავასახელებ ამ გაყოფილებაში, რომელსაც ესე იგი საკმაოდ ესე იგი სერიოზული თავმდობა ეკავა სახელმწიფო აპარატ სისტემაში, ცენტრალურ აპარატში სხვათა შორის რა. ხო და უმაღლეს საბჭოში იყო იქ რაღაცა დივანი თუ რაღაცა იყო მოგეთებთ და რომელსაც იცნობდნენ ამის გამო თვითონ ფილიპე მახარაძე ესენი იცნობდნენ პარტიული ფიგურები იცნობდნენ რა ხო საბჭოთა ფიგურები კაცი მათ თანამშრომელია და ესეთი და ეს რეპრესიები რომ მიდის ახლა ყოველ დღე და რაღაცა ყოველ უკვე 20-იან 27 წელში რა ხო და ახლა ზოგჯერ ისეთი ხალხი წხდებოდა ამ რეპრესიებში უკვიდათ ახლა როგორ ჩაიდნენ რამეს კაცო რაღაცა ესე და ხო და ამ კაცს სიძე აყავდა რა სიძე უნებოდა თურმე რომ კაცო აკაკიო ახლა ეგ კაცო დაიჭირესო რა აგერო ის ხო აფიჩამდინე რას დავშევდო რა იცი შვილო შენობა შენ ხო არ იცი მათ რა ინფორმაცია ქონდათო და როგორ იყო და იქნება მართლა ჩადენილიობა ტყუილავი გასამართლებსო და ამავე დროს ეს კაცი გამოდიოდა თვითონ ყვებოდა ამას მე რა გამოდიოდი შეხვედე კაცი კრებებზე რა თქვა თაწვინდაზე იქ კაცი თამოდიოდა კრებებზე და ძილს ესე იგი ცერცხლი ამ ხალხის მტრებს და გავანამე და ეს ხალხის მტრებს და არ დანდობა და რაღაცა კრებებზე თვითონ გამოდიოდა მოწოდეთ ხო და მართლა ეჯერა ამ კაცს რომ რაღაცა მართლა ქონდა დაშავებული ახლა რატო იყო ეს რატო წვენა საიდან მოდიოდა ბრალდება იყო ხომ როგორ იცით წარდგენია და მშვიდად მას ბრალieდება ტროცკისტულ ჯაშუშურ ტერორისტულ კონტროლჩურ საქმიანობაში და ხალხი ფიქრობდა ახლა ერთ-ერთი მაინც იქნება ამდენი და რაღაცა ვერ ეკეო დაშავებულიო რა ერთი მაინც იქნება ჩადენილიო რა ხო და ასე გძლებოდა ახლა ეს კაცი ყვება თვითონ ყვებოდა თურმე რა ვერ მოუწარი იმ კაცს ხო და ყვებოდა რა ასე გძლებოდა და ერთხელაცო ასეთ კრებაზე გამოვედიო თაწმინდაზე სადაც კრება იყო და აბა იქაო ხალხის ტრები და ასე და იცოდა მეც გამოვედი სიტყვით ასეო და ჩამოვედი სახლშიო და არ გასულა 2 საათი და მოვიდა 2 ახალგაზრდა კაცი მომაკითხეს რა შეესაქმე ბატონო უნდა წავმბზანდეს უნდა წავუყვეთო და მივხვდა უკვე რომ შეკადენი იყვნენ რა არცალია ბატონო სამსაქმე რა შეესაქმე წავმბზანით ეს ეტყვით რა შეესაქმე უთხრეს რა ხო წამიყვანეს და მიყავთ ახლა ფეხით ამ რუსთაველზე მიდივართო კაცო და ამ დროს შემოხვდა პროკურორი რესპუბლიკის პროკურორი კაცო და ხო და ეს ორი რომ მიყავთ აკაკი შემოხედა და ეუბნება კაცო რა ხდება გამაგებიეთო რა უნდათო რა რას მერჩიენო კაცო და შემოხედა პროკურორი შენ კიდე გარეთხარო უთხრა 3 დღეა შენ დაპატიმრების სანქცია გავეციო შენ კიდე ამ ხარ ხო და მიიყვანეს ჩეკაში ახლა მიდის გამოძიება იქ რაღაცა და ხო და გამოძიებელთან როყავთ ახლა რა და ამ დროს შემოვიდა ეს ბერიას მარჯვენა ხელი იყო ბაღჩო ქობულოვი ხო და ბოგდან ხო და ბაღჩოს უძახოდნენ ხო და ახლა იჩრობს ამ ბაღჩოს კაცო ახლო ნაცნობავ და ვიფიქრო მეშველა რაღაცა კაცო დამინახა ხო და ხო იკითხავს კაცო რა დავაჭავე ასე და ხო და გამარჯობა ბაღჩო რა ხდება გამაგებიო ხელ და რო გამიშალა და ლეწა ყბაშიო გადავტრიალე თურმე კაცო ამ დროს ვერ მივხვდიო ჩეკაში ხარ მიყვანი და ხელს მიჩამოგართვეს და მოგეწარმება ხო მოკლედო ახლა გადამცემს გამოძიებებს გადაცეს ესა და დაკითხვებზე მიყავს ამ გამოძიებებს ესა ხო და მაგრამ შოქთა ვიღაცა ღვთისმიერი კაცი ეს გამოძიებელი რა ადამიანი და უთხრა რომ ესე ჯერ სამ გამოძიება დაიწყო დაკითხვაო და იმაში შევიდა მეორე ოთახში გავიდო რაღაცაო და რაღაცა ქაღალი დედოწე გამოძიებებს გადავიწიეო მე თუ რა წერიო და ეწერა ინსტრუქცია არ ჩაატაროთ დაკითხვა წამების გამოყენებლად ვაი ჩემ თავს ახლა ვიფიქრე რა ამ გამოძიებელმა მითხრა რომ მოდი ვაცებიზო მე ავს გავაკეთებ რომ შემიძლია გაიკეთო რომ იქ დავწერე გავაფორმებ რომ წამების გამოყენების მიუხედავად არ აღიარა დანაშაული არ აღიარო რა არ თქვა ტყუილად უნდა იბრალებო რა თუ არ ჩაგიდენია მართლა ტყუილად უნდა იბრალებო და მე დავწერო წამების გამოყენების მიუხედავად მან არ აღიარა დანაშაული ხო ამას წერდა ხოლმე ასე ისეო და მე რეკ რაღაცა ჩამილაგიდა თითებში და ვითომ ყვიროდი ტყუილა მაყვირებდა იქ ვითომ წამება მიდიოდა რაღაცების ესეო და გადარჩა დახვრეტას ასე მაგრამ მიუსაჯეს 10 წელი და რისთვის რაღაც ხალხის მტერია რაღაც ანუ ეს რისთვის ჭირდებოდა თქვენი აზრით მაგაც გეტყვი ახლა მაგაზეც გეტყვი თოთა შორის ხო და მიუსაჯეს გადაასახლეს ესა გააცემბირეს მოკლედ გადაასახლეს და 10 წელი და გავიდა 10 წელიწადიო გასულ და არ მიშვებენო მოვიხადეს 10 წელიწადი ტროიკა კაცო რეალურად 10 წელიწადი ტროიკა მიუსაჯა და მოიხადა 10 წელი არ უშვებენ
გამიშვიდო კაცო, უნდა ხობი ვიხადებ და არა, აქ უნდა იყო ჯერო. იქნონ საიდანაც რომ მოვიდეს მოსკოვიდან ისონ. რაღაც თანხმობა შენ გაშოვა თუ რაღაცა მოგონეს და ყავდა დავიწყეთ წელი საჩივრების წერა ახლა ამაც. დავიწყებ წერე და წერე 3 წელიწადიო. საჩივრები, პოლიტბიუროს წევრებზე იმაზე და არაფერი შედეგი აბსოლუტურად და 3 წლის მერე მოვიდაო. ისაო. იქიდან მითითებო, რომ გაუგზელეს კიდო 5 წელი პატიმრობო. დემატოს 5 წელიო. 10 წელიო, ხო ქონდა? 5 წელი კიდე დემატოს მარაბო. ამ 5 წელიწადში 3 წელი ტყოლო წერე, წელიები ის კი არ სამითვალისაო. დამატებით 5 წელი. დამატებით 5 წელი დავტოვესო და სამი ხრუშჩოვის რეჟიმი არ მოუსწრო. მე 17 წელიწადი გაატარა იქ რა. მიუხედავად რომ აგიტატორი იყო თვითონ. მიუხედავად რომ აგიტატორი იყო. ხალხის დაჭერას. ხო. და ხალხის მტრებს არან თემაზე გადაცემდა და ასე რაღაცა და მაგრამ მე მეჯერავ მართლა რომ ამდენი ბრედები რო იყო, მე თქვი რაღაცა მართლა აშავებს ეს ხალხიო რაც. ხო? აი ესეთი ხო ახლა შეიძლება რატო აკეთებდნენ ამას? იყო ძალიან პატივსაცემი პროფესორი სამართლის ინსტიტუტში, ძალიან კარგი ქართული სამართლის ისტორიის კვლევარი, ძალიან დიდი სპეციალისტი, ძალიან კარგი ადამიანპიროვნება და იმან მომიყვა ასეთ რაღაცა თვითონ რა, რომ ჩემი ბიძაშვილიო მუშაობდა საკავშირო ჩეკას ორგანოებში, მოსკოვში, ცენტრალურ აპარატშიო რა. მე ბერისა სტალინო გარდაიცვალა ბერია დააპატიმრების გასამართლის აპარატი დააშალეს, ბერიას აწყვობილი აპარატი რა. ხო ის ქობულები მანდა ეს ბაღჩო ქობულები სიძმა დააპატიმრების გასამართლის დახვრიტეს. ხო და იმ რეპრესიების გამო და მე რო დაშალესო და ისიც გამოუშვეს სამსახური და გაუშვეს ჩემი ბიძაშვილიც რა და წამოვიდა იქ გაჩერდა მოსკოვში, ჩამოვიდა საქართველოში. ხო და შემხვდა მე რიაქაო და რაღაცა ქონდა საუბარი რაღაცა და მითხრა რომ იცაო რას ამბობს ხალხი რას ლაპარაკობს რომ სტალინი მარიცოდა ხო ბერია რას აკეთებდა რომ ხალხს უდანაშაულო ხალხს აპატიმრებდა და რეპრესიებს უკეთებდა რომ სტალინი მარიცოდა ხო ასე კი რას ამბობენ და გეეცინო. ხო და მას უთქვია მან მითხრა მე რომ ჩემი ბიძაშვილმა რომ იმ 30-იან წლებში წამოვიდა სპეციალური ცირკულარი ცენტრალური აპარატიდან ლუბიანკიდან რა კგბ-დან ჩეკადან წამოვიდა ყველა ჩეკას ადგილობრივ ორგანოებზე მითითება ცირკულარი რომელშიც ეწერა რომ დააპატიმრეთ ყველა ადამიანი ადგილებზე ვისაც კი რაიმე ავტორიტეტი გააჩნია მოსახლეობაში ხალხში თუნდაც არაფერს არ აშავებდნენ და თავისთავად არის თუ ავტორიტეტი მაინც დააპატიმრეთ და მე გამიკვირდა ვკითხავ ჩემ ბიძაშვილს კი მაგრამ კაცი თორებს არ აშავებდაო თავისთვის იყო რასაც ჩვენითაო ეგ იყო დამზღვევი ნორმაო რა დღეს ეს კაცი არაფერს არ აშავებს მაგრამ თქვა 15 20 30 100 კაცი აქვს ავტორიტეტი ამ კაცს და ჯეროს მისი რო ხარო შო გადუტრიალეს შკოლა და ჩვენ წინამდე წამოვიდეს ერთი კაცი 100 კაცად გადაიქცეო ხო და ამიტომ დავიწყოთ თავიო და გავანეიტრალოთ წინაწინოს ხალხიო რა და ასე იჭერდა აპატიმრებდნენ ხოლმე რა იმისთვის რომ ეს შიში ყოფილიყო და ესე იგი რაღაც თავი დაეზღვიათ ასეთი ესე იგი რაღაც აბსტრაქტული საფრთხისთვისაც კი რა ძალიან საინტერესოა კვლევის თვალსაზრისითაც რომ ჩვენ ასეთ წარსულში მოგვიწია ცხოვრება ამ ქვეყანაში აქედან მოვდივართ ანუ ჩემი აზრით ეს მე მგონი ყველას უნდა გვესმოდეს და შეუძლებელია ამას დღეს ჩვენს ცხოვრებაზე გავლენა არ ქონოდა ასეთ წარსულს მაგრამ მე მაინტერესებს რა შეიცვალა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ აი თქვათ მოვიდა ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება მერე შევარდნაძის ხელისუფლება ეს პროკურორები მოსამართლეები გამომძიებლები ადვოკატები მათი ცოდნენ ის წესრიგი რომელიც მანამდე იყო რაც ისწავლეს საბჭოთა განათლების სისტემის სამართლის განათლების სისტემის მიერ უცბად ეს სისტემა დაიშალა საბჭოთა კავშირი მაგრამ ვერ ვიტყვით რა დაიშალა პოლიტიკური ნაწილი დაიშალა ამის მერე რა მოხდა სამართლის სისტემაში რადიკალური ძვრები არ მოხდა რადიკალური გარდაქმნები და ის არ მოხდა რა იყო რაღაც კოსმეტიკური ცვლილებები თქვათ რომ მოსამართლეებს ხელფასი გაუზარდეს რაღაცები გააკეთეს თუმცა ეს სამ რუსული რუბლი იყო თორემ მე ხელფასი აღაიღო ხო და სისტემა თვითონ შენარჩუნებული იყო რეალ ძირითადი ჩონჩხისა და იგივე დაქვემდებარებული სასამართლო სისტემა დაქვემდებარებული იყო როგორც ადრე იუსტიციის სამინისტროს იუსტიციის სამინისტროში იყო სადისციპლინო კოლეგია და იქ მოსამართლეები გაყავდათ თუ დარღვევას აღმოუჩენდნენ რაღაცა იმა გაყავდათ და იქ ასამართლებდნენ და იმას შობდნენ ან დაჟიდნენ ადმინისტრაციულად ან გააგდადნენ სამსახურიდან გაუშვებდნენ ხო და ფაქტობრივად იუსტიციის დაფინანსებაც ესე იგი აღმოსავლური ხელისუფლებაზე იყო დამოკიდებული თლიანად რა და ასე დარჩა ეს 90-იანი წლების ბოლომდე სამდე პირველი დიდი რეფორმა არ მოხდა. ამ რეფორმის შედეგად რა შეიცვალა? ამ რეფორმის შედეგად შეიცვალა ის რომ სასამართლო ხელისუფლება თლიანად იქნა გამოტანილი აღმოსავლური ხელისუფლებიდან და გახდა დამოუკიდებელი შტო გახდა. ხელისუფლების დამოუკიდებელი შტო გახდა. მაგრამ დღეს სამართლებრივად მეგებულებს მე იურიდიული გეუბნები სამართლებრივად გახდა, მაგრამ მართლაც იყო დამოუკიდებელი. მე მართლაც იყო დამოუკიდებელი, იმიტომ რომ მე კიდევ გაკეთდა ის რომ პროკურატურაც გამოვიდა, ესე იგი რაღაც ამ პარტიული დაქვემდებარებიდან აღარ იყო ეს რეჟიმი და
მიეწერა პროკურატურა იქნა მიკუთვნებული სასამართლო სისტემას, მაგრამ ფაქტობრივად დამოუკიდებელი იყო. ვერც სასამართლო ვერ ახდენა გავლენას პროკურატურაზე და ეს მაგრამ რა თქმა უნდა იყო ხელისუფლების გავლენები პროკურატურაში შეჭებოდა რა თქმა უნდა ახლა პრეზიდენტის გავლენა მაგალითად გენერალურ პროკურორებზე და ემაზე ახლა ეს შეჭებოდა ეს მაგრამ შედარებით იყო დამოუკიდებელი ვიდრე იყო საბჭოთა რეჟიმის დროს ეს სისტემაზე და თუ ახლა მაგალითად აღმოჩნდებოდა პრინციპული ადამიანები იყო აღმოჩენილი იყვნენ რა მათ შეეძლოთ ეს სისტემა კარგად გამოეყენებინათ მაგრამ როცა პირველი რეალური რეფორმა მოხდა ახლა გამოდის ბევრი აცხადებს რომ საქართველოში არასდროს არ ყოფილა სასამართლო დამოუკიდებელი და ეს იყო ყოველთვის ზღაპარი და ასე და ახლა არის ყველა დამოუკიდებელი ახლა და ეს არ არის სწორი ახლა იმიტომ რომ ნახონ მე ვფიქრობ რომ 99 ყველაზე მეტად 99 წელი 2000 წელი 2000 პირველი წელი 2002 3 წელი ესე იგი მართლა დამოუკიდებლები ვიყავით რა არ არსებობდა რომ ვერავინ გაბედავდა იმას რომ ესე იგი მოსამართლეს რამე შეხებოდა და რაღაცა იმასაც რა გაიგეთებინათ ან ჩარეული ყოლმის საქმეში ვიღაცა ვინმე და მეც პიდა გამოცხ მე ურქის თავმჯდომარე ვიყავი საუკეთესო თავმჯდომარე ვიყავი და პირველი დათბირი რომ მოიწვია მოსამართლეებს შევიკრიბეთ ნუ დაგვეწყო მუშაობა გამოუცხადე ხალხო დაივიწყეთ ის რომ მე ვარ თქვენი უფროსი მე საქმეებზე არ ვარ თქვენი უფროსი მე ვარ თქვენი მენეჯერი მატერიალურ ტექნიკური პირობების უზრუნველყოფისათვის მე თქვენ საქმეებში ვერაძოს ვერ ჩავერევი არც ჩავერევი და თქვენი მაგრამ ეს იმას ნიშნავს უთხარი რომ თქვენ იღებთ ყველანი პასუხისმგებლობას თქვენ განხილულ საქმეებში და თქვენ თქვენ ვერ გაიმართლებთ თავს იმითი რომ აიცი თავმჯდომარეს ასე უნდა და იმან ასეთი მითება მოგვცა ეს მოთხარი მოგდა დამთავროთ დათვალეთ უთხარი აღარ არსებობს და ამით თავს ვერაც ვერ გაიმართლებთ კი პასუხისმგებელი იქნებით ყველა თქვენ გადაწყვეტილებაზე ყოველ სიტყვაზე იქნებით პასუხისმგებელი თქვენ თვითონ მაგრამ იქნებით დამოუკიდებელი მე თქვენ მართლა ასე იყო არ ვერევოდი მათ საქმეებში ხო და მახსოვს ახლა ერთ-ერთი პირველი დიდი საქმე იყო იმისი სახელმწიფო უშიშროების სამინისტროს გამოძიებული საქმე იყო 4 პირზე ხო და კონტრაბანდა შეედებოდა ბრალი სახელმწიფო დარჩენილობა კონტრაბანდა მაშინ ძე კიდევ ძველი კანონმდებლობით ხო და გამოიძიეს ესე და ძალიან სუსტი საქმე აღმოჩნდა რა მტკიცებულის ვაზის ძალიან სუსტი საქმე და ძალიან კარგი პროფესიონალი მოსამართლეებს ჰქონდათ ეს საქმე განხილვაში და თავდება თუ სასამართლო გამოძიება დასრულდა თითქმის დამთავრდა და ხო და ამოსვლა თხოვეს შეხვედრა რა ხო და კარგი მოვიდანდით მოვიდი და რამ შეგაწუხათ მეთქი რა შეეს საქმე ბატონო დავითო თქვენ არ კებს არ გითხოთ მითითებაზე რამეს როგორი გადრევათ ასე რა მაგრამ ერთი რამე ასეთ ვითარება რომ გამოვიძიეთ ჩემ და ფაქტობრივად მტკიცებულებია რომელიც ბრალდებას დაადასტურებს რომ არაფერი აღარ რჩებაო რა ხო აი ასეთ ვითარება და არ არის 4 კაცია უყო და უშიშროებით მოვთხარი შემოკარგებო შეუწყვეტი ელაბარა შემოკარგებო მოვთხარი რეფორმა არ მომხდარა იმისთვის რომ ჩვენ გავხდარიყავით მოსამართლეები მაინდამაც ჩვენ ყოფილიყავით მოსამართლეები პირიქით არის მეთქი რომ ჩვენ მოგვიყვანეს მოსამართლებად იმიტომ რომ რეფორმა განხორციელდეს რეალურად რა და კანონმა იკანონოს ამისთვის მოგვიყვანეს მეთქი და რაც ვიზამ მომთხარი არ არის მიიღეთ გადაწყვეტილება რაც კანონიდან გამომდინარეობს მეთქი და ეს 4 პირი გამართდა 4-ვე და როგორც ატომური ბომბი ისე აფეთქდა ეს საქმე რა ეს განაჩენი ხო და გაიარა ინსტანციები დარჩა ძალაში ხო და ძალიან განაწყენებული დარჩა ძალოვანი სტრუქტურები უშიშროების სამინისტრო ძალიან განაწყენებული დარჩა ამის გამო რომ ვერაფერი ვერ ქნეს აბსოლუტურად მე ერთადერთი რაც იყო გაავრცელეს ხმები რომ აი მოსამართლე თამი აიღეს იყო სისულელი ჭორი რაღაცა და მე მახსოვს დაიბეჭდა გაზეთში ინტერვიუ ერთ-ერთი ქალბატონისა რომელიც მოდევდა ამ საქმეს და ამ ბრალდებული საწვევებოდა ვიცი საჩვევებითაც დაიწყო ეს ყველაფერი და კორესპონდენტი ეკითხება რომ თქვენო არის ასეთი ის არისო ხმები გავრცელებული მოსამართლე თამი აიღეს ამ საქმეზე თქვენ როგორ და ამიტომ იღეს გადაწყვეტილება და არაო სისულელია თქვა ამ ქანოთი აღიარა არაერთი თამი გამორიცხული აქ თამი რა მაგრამ საკითხავია რამდენად სწორი სამართლება და რამდენად სწორი გაწყვეტილება მიიღეს ეს არის საკითხავი თორემ თამი და ეს რაღაცა საწყობები აქ გამორიცხული იყო ცოტა უკან რომ დავბრუნდეთ ბატონ დავით რომ კონტექსტი გასაგები იყოს მაყურებლისთვის აი წარმომადგენთ ის მომენტი როდესაც საბჭოთა კავშირი დაინგრა მისი სამართლის სისტემა ისეთი ვეღარ იქნებოდა თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ უკვე რა იურისდიქცია იყოს სხვა ფიზიკურად რა რითაც საბჭოთა იურისტები გადაშენდნენ რაღაც თვალსაზრისით იმიტომ რომ რაც მათ ნასწავლი ჰქონდათ არა საბჭოთა იურისტები არ გადაჩენდნენ საბჭოთა იურისტები დარჩნენ ისე ახალი იურისტები არ არსებობდა სხვა და აი წარმოგიდგენთ 90 წელია სიტყვაზე როდის 90-91 წელია როდესაც იურისტი ვიყავი ესე რომ თქვენ ხო თქვენ ამ შემთხვევაში გამონაკლისი ხართ ორი რაღაცის გამო ერთი თქვენი სისხლის სამართლის
ნაკლისი არა. ბევრი იყო ჩემთან ახლა წესიერები, კაი კვალიფიციური სპეციალისტები იმ პერიოდში ახლა დაიბადნენ იმ პერიოდში ჩამოყალიბდნენ. ხო, ეს სისხლის სამართალში თორე დანარჩენ სხვა სპეციალობაში ხო საერთოდ ყველაფერი შეიცვალა. სისხლის სამართალში კითხვაც მაქვს თქვენთან რომ არა, 90 წლის ბოლომდე არც არაფერი შეცვლილი არსებობს. ხო, მაგრამ აი წარმოგიდგენთ რისი თქვა მინდა. საბჭოთა ადმინისტრაციული სამართალი ხო აბსოლუტურად ფუნდამენტური ხო არ არსებობდა, ხო? ამიტომ რო შემოვიდა ახალი სამართლის სისტემა ადმინისტრაციულ სამართალში, ძველი იურისტები ფაქტობრივად ამაში არ გამოდგებოდნენ. სამოქალაქო სამართალი ფუნდამენტურად განსხვავებული. რაში საქმეც ძველი იურისტები იყვნენ სულ ყველა იმ დროს ახლა იმ დროს ჩამოყალიბებული თითქმის ახლა ვინც მაშინ მოსამართლებლად დაიწყეს ვერ მუშაობა ხელმძღვანელ ადმინისტრაციულ სამართლით სულ ყველა ისინი განათლება ქონდათ მიღებული საბჭოთა პერიოდში. საბჭოთა სისტემაში ქონდათ მიღებული განათლება და პრაქტიკაც იქონდათ გავლილი და მაგრამ მე შეისწავლეს ახალი კანონმდებლობა ახალი სამართალი შეისწავლეს და ჩვენელი მოსამართლეები იყვნენ მაგალითად შეგიძლიათ ძალიან ბევრი დავასახელო ესეთი ადმინისტრაციულ სფეროში. თქვენი ცით თქვენი პროფესიიდან გამომდინარე. ხო, ნუ მე ძალიან კრიტიკული ვარ ხოლმე ამ პერიოდში, ანუ სისხლის სამართალი მეტნაკლებად გასაგებია, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში სისხლის სამართალი იყო და შემდეგში სისხლის სამართალი იყო და ნუ დანაშაული ახლა გასაგებია, რომ რაღაცა შეიძლება შეცვლილიყო, მაგრამ ჩვენ ფუნდამენტურად სისხლის სამართალი მაინც ვერ შევცვალეთ. საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული დღემდე, ნუ ფაქტობრივად იგივე ან პროკურატურის სისტემაც დაახლოებით ზუსტად ისევეა ცენტრალიზებული გამოძიების. აი მაგ უნდა გითხრათ ახსოვეთ. ხო, ეს განსხვავება მოყვა პროკურატურის ახლა ამჟამად ესე გენერალურ პროკურორს ამტკიცებს ის პროკურატურის საბჭო, სპეციალური საბჭო ამტკიცებს რაღაცა და ხო და არის თელი დავა და ჩხუბი იმაზე რომ აი ეს კანდიდატურა არ გამოდგება, იმას ვაჩად სპეციალურად ხელისუფლებას აწყობს და ამიტომ უჭერენ მხარს კანდიდატურა ძალით გაიყვანია და ყველა პროკურორზეც იყო ლაბარაკი, ხო რაღაცა მაგრამ ერთ რამეს არავინ არ ამბობს თავს და ამიტომ ეტყვა არავის არ აწყობს ეს ხელს არ აძლევს. სისტემა არის შესაძლებელი თვითონ პროკურატურის სისტემა, ასე მკაცრად ესე იგი დაქვემდებარებული სუბორდინირებული სისტემა არ შეიძლება არსებობდეს. ცივილიზებულ სამართლებრივ ქვეყნებში ასეთი სუბორდინირებული სისტემა არ არსებობს პროკურატურის რა. და ფაქტობრივად გამოვა ის რომ ესე იგი ადგილებზე პროკურორებს ვერ წყვეტენ დამოუკიდებლად. ვერ წყვეტენ ვერაფერს კაც. ხო და ყველა უყურებს ზემდგომს უყურებს და ბოლოს გამოგივა რომ ერთი პროკურორი ხავს რეალურად ქვეყანაში. კი, მაგას დიდი ხანია მე ვამბობ. ხო და ამაზე არავინ არ მსჯელობს. ამაზე არავინ არ ითხოვს. არც ოპოზიცია, არც არასამთავრობოები არავინ ამას არ ითხოვს. სისტემა შევცვალოთ, ხო, დავშალოთ ეს სისტემა. ეს საბჭოთა სისტემა არის იგივე ეს დაახლოებით. განიცადა გარკვეული ცვლილებები, მაგრამ კოსმეტიკური ცვლილებები, ეს ფუნდამენტური ცვლილებები არ მოხდა რეალურად სისტემაში. და როგორ მოხდა ის, რომ საბჭოთა პოლიტიკური ნაწილის დანგრევის მერე ეს სამართლის სისტემა ისეთი შენარჩუნდა, როგორიც იყო? აი ეს როგორ მოხდა? რატომ არ შეეხო ამას? იმიტომ არ შეეხო ჩემოკარგო და იმიტომ რომ ესე იგი რაში საქმე გამოცდილება, სხვა გამოცდილება არ არსებობდა. და სხვა გამოცდილება, სხვა კადრები ჭირდება. სხვა მენტალიტეტის კადრები ჭირდება. და ეს არის არაფერი არ არსებობდა და ვერ შეცვლი ამით ხო ვერაფერს ვერ იზამ. სამდე ახალ კადრებს არ გაზრდე, ახალი მენტალიტეტით არ გაზრდე ამ კადრებს არ ჩამოაყალიბებ პროფესიონალიზმი და ახალი მსოფლმხედველობრივი, ახალი სისტემატური პოლიტიკის ახალებური ხედვით და ყველაფრით არა და იმათვე შეიძლება შეცვალონ მე ეს ყველაფერი და ასე, მაგრამ ახლა რაშია საქმე იცით რომ ეს ახალი კადრების თუ იმ სულისკვეთ მორალურ თვალსაზრისით ისევ იმით აღაზარდე რომ ეს ესე იგი რომ მივა იქ ამა ეს უნდა მე უნდა იყო ყველაფერი და მე რაკი ძალაუფლება ჩამივარდა ხელში რასაც მინდა მას ვიზამ თუ ამ სოხდელობით აზარი ამის მაგალითი მიეცი არაფერი ამას შედეგი არ ექნება იგივე სისტემა და შეიძლება იყოს კოსმეტიკურად გარეგნულად შეცვლილი ფასადი სისტემა მაგრამ არსი იგივე დარჩება იმიტომ რომ ახლა იდეალური წარმოდგენა იდეალისტური წარმოდგენები აქვს ჩვენ ხალხს რომ აი სისტემას შევცვლით რა ახალი სისტემა მოვა კარგ სისტემას ავიღებთ და ეს მუშაობს მე ავტომატურად ვერ იმუშავებს. ყველა სისტემა არის ადამიანების დამოკიდებული ადამიანების. ახლა მახსოვს 90 წლების დაწყისი იყო, ასეთი რაღაცა მოხდა, შუახანები იყო 90 წლების. მოხდა რომ დააპატიმრეს ჯაბა იოსელიანი. და ცოტა შორის უნდა ითქვას, რომ დააპატიმრეს კანონის დარღვევით. იმიტომ რომ სადეპუტატო ის ხოდა ხელშეუხებლობა ქონდა, იმუნიტეტი ქონდა, კანდიდატი იყო, დეპუტატის კანდიდატი იყო და სანამ ის ვადა სამდე არჩევნებში არ ჩატარდებოდა, არ მიეწურებოდა, არ გამიზოდა ის ვადა ხელი არ შეიძლება დაპატიმრება დაეჭირა. ხო, ვერ დაპატიმრება, პარლამენტის ნებართვა უნდა, ხო და? მოხდა ის რომ ამ ვადის ამოწურვდნენ 3 დღითადე დააპატიმრეს. ხო. ამაზე ახლა შეიქმნა ამბავი აქეთ-იქით მიეთ-მოეთი არასამთავრობოები, თუმცა უნდა ითქვას ერთი რამ რომ მე როცა გასამართლის კიდევაც ჯაბაიოსელიანი ამბობდა ხოლმე იძახოთ აღარ მოწონდა მე ეს თავის განაჩენ როგორც გადაწყვეტილების სამართლით და ეს არის სასამართლო, ეს არის კანონიო, ეს არის სამართალი იძახოდა, მაგრამ სანამ მანამდე იყო მანამდე საკეთებდა ამას აღარ უყვედა, იმიტომ რომ რაები მოხდა მანამდე და
კანონს თლიან თელ სისტემა კანონიერება სისტემას როგორ გამოუთხარეს ძირი 90-იან წლებში პირველ ნახევარი მართლმადიდებლობაში განსაკუთრებით რომ ფაქტობრივად ვეღარ ფუნქციონირებდა სამართალდამცავი სისტემა ვეღარ ფუნქციონირებდა რეალურად და ამან გამოიწვია მე ის რომ წავიდა ანგარიშწორები ეგეთ წოდებული ლინჩის წესის გასამართლებელი ხალხი თვითონ ასამართლებდა ბრალდებულ პირს და ჯერ კიდევ კარგად არც იყო ადგილი მართლა დამნაშავე იყო თორე კიდევ კაცმანი წოდა და რა კი ეს იყო ბრალდებული ამან ბრალდებოდა ქოლავდა ხალხი და ცოცხლად და რამდენი შემთხვევა იყო ასეთი ცოცხლად ჩაყოლი იყო ეგეთი შემთხვევა იყო აბა იყო და ეს გამოიწვია სწორედ იმან რომ სამართალდამცავი სისტემა ვეღარ ფუნქციონირებდა ქვეყანაში ამაში იმიტომ რომ ვეღარ ხერხდებოდა ბრალდებულების მიყვანა სასამართლო და გასამართლება ვეღარ ხერხდებოდა მე გეტყვი ამ მდგომარეობა იყო ერთ მაგალითს გეტყვი რა რასაც მე ვარ მონსტრე ჩემი თვალივით ვნახე ერთხელ სამართლის ინსტიტუტია მაშინ სამართლის ინსტიტუტში მუშაობდი და ჩვენი ყოფილი თანამშრომლები ეს რომელი წელია 94 წელი ან 13 ან 94 წელი ჩვენი ყოფილი თანამშრომლები სამართლის ინსტიტუტში ჩვენი კოლეგები გახდნენ მოსამართლეები თბილისის საქართველოს სამართლოში რა და ერთხელაც მოვიცალეთ რაღაცა და წავედით სანახავად რა შოუაროთ ნახოთ რა და კიდევ სხვა თანამშრომლებს გამოყვნენ რა და ხო და მივედით ერთ-ერთ მოსამართლესთან შეშველი მაქონდა რაღაცა პერიოდ შუადღე არის მაისი იყო თუ ივნისი თბილი ამიდი იყო მზიანი ამიდი რაღაცა ესე და ხო და მივაკითხეთ კაბინეტში მოსამართლეს გამოსული იყო პროცესი აღარ ქონდა პროცესი რაღაცა და ლაპარაკობთ რაღაცებს ძველი გავიხსენეთ და ლაპარაკობთ და ამ ლაპარაკში როგორც ეს მაშინ ხდება არლობარში იყო საქართველოს სამართლო მეტროს მოპირდაპირე მხარეს ახლა იქ ბიზნეს ცენტრია თუ რაღაც იმ შენობაში ხო და უცბად ატყდა ავტომატის სროლა შენობაში სასამართლო შენობაში აი ესე გამბული ავტომატი ჯერი არის სროლა საშინელი შეგვეშინდა საშინლად კაცო და ახლა უცბად მოვიფიქრეთ რომ ვიღაც არ შემოგვივარდეს შეერაღებულ და ძევლად არ აგვიყვანოს და ჩავკეტეთ კარები შიგნიდან უცბად და მივადგი დიდი დივანი იყო იმაში კაბინეტში მივადგი დივანი მაგიდა ყველაფერი თუ რამე იყო მივაყარეთ ყველაფერი კარებს რა და ეს სროლა გძელებოდა 5 წუთით რაღაცამდელი გძელებოდა და მე ჩაცხრა ეს სროლა დამთავრდა და კაი ხანს კიდევ ვერ მედავით გარეთ გამოსვლას რა რამოდენიმე ხნის მერე გამოვედეთ გავაღეთ კარები ეს მომაცილეთზე გამოვედით და ვიკითხეთ რა ხდება რა ამბავია და ერთ-ერთი შეერაღებული ფორმირების წარმოადგენელს ცნობილი შეერაღებული ფორმირების წარმოადგენელს ასამართლებდნენ ძიმე დანაშაულების გამო და პირდაპირ მიეჭრენ მისი ამფსონები მიეჭრენ პროცესი სასამართლოში შეწვიდნენ პირდაპირ და გაახსნეს ცეცხლი ავტომატიდან პროცესი პირდაპირ და მოიტაცეს და წაიყვანეს ბრალდებული გათავისუფლეს ხო და კიდევ კაი არ მოკლეს ვინმე და გადაარჩინენ ხალხი რომ არ მოკლეს ამ სროლაში. აი ეგეთ ვითარება იყო და ეს და მე ეს ყველაფერი ასებითად რადიკალურად შეიცვალა 90-იან წლების ბოლოს, როცა პირველი რეფორმა მოხდა. მე თვითონ ახლა რა იყო კიდევ ვიცი რა იყო ახლა ეს სისტემა იმ საბჭოთა პერიოდში და მე გადმოყვა 90-იან წლებს რომ ძალიან წიერი იყო ყოველთვის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. ფინანსურად ძალიან სუსტი იყო სასამართლო. გამოძიებაც, პროკურატურაც სუსტი იყო და მაგალითად ახლა ჩემი მე რო გამოძიებელი ვიყავი და იმპერიიდანაც კი კაცო როცა საბჭოთა რეჟიმი იყო და ჯერ არაფერი არ ტყუდა დანგრევის ზემისა 80-იან წლების 1980 წელია 79-80 წელი როცა იქ ვიყავ მაგრამ თვითონ გამოძიებელს უნდა ეხადა ფული დაბეჭდაზე თქვა საბრალდებო დასკვნები და ებეტი და 80-იანებშიც 80-იანებშიც ქაღალდი თვითონ ეყიდა თვითონ შეეძინა კალმები ყველაფერი ტრანსპორტი თავის ფული უნდა ეხარჯა ბენზინზე იმაზე და ამას მის ხელფასი ვერ უვიდოდა ამიტომ იყო ეს ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი კორუფციის. იმიტომ რომ სხვანაირად ვერ იმუშავებდი რა გამორიცხული. კორუფციაზე ახსენეთ. მე გამიგია რომ საბჭოთა კავშირში სასამართლო სისტემაშიც იყო კორუფცია და გამოძიებაში და პრობლემა. როგორი საქმეების ჩაწყობა ხდებოდა და როგორ ხდებოდა ჩაწყობა? ახლა ჩაწყობა როგორ ხდებოდა მე მაგის მექანიზმში არ ვარ გარკვეული, იმიტომ რომ არ მიიღიათ რამე ფინანსები. არა, მისთვის თქვენ არ მიიღიათ. როგორი არა, ჩვეულებრივად იყო ასე ახლა მაგალითად ერთადერთი რაც იყო ტაბუ ედო ახლა ვთქვათ რომ კვლელისგან ფულს არ იღებდა და არ მაცინდა მაგის გამო კვლელი და მოძალადე და გამოუპატიურებელი და ასეთ რაღაცები და ხო მაგრამ თითქოს კორუფციული ისე იყო ესე იგი ეგრეთ წოდებული სამეურნეო საქმეები ანუ ეკონომიკური დანაშაულები დღეს ასე რომ თქვა 13 ენას ხო და ამ სისტემაში ხდებოდა ძალიან ბევრი დარღვევები ახლა იქ საბჭოთა რეჟიმი იყო სისტემა იყო ისეთი ეს სამეურნეო სისტემა ისეთი იყო რომ დარღვევები რა ქონდა შეუძლებელი იყო იმიტომ რომ ისეთი მოთხოვნები იყო არენად პირობები არ შესაძლებელია, ის მოთხოვნები შეგეცვლებია ყველაფერი. ამიტომ იძულებული იყვნენ სამეურნეო ხელმძღვანელები წასული იყვნენ ფალსიფიკაციაზე, მიწერებზე და ყველგან იყო დარღვევები. ნებისმიერ სისტემაში უწყებაში ნახავდი დარღვევებს. და თუ გინდოდა გამოგეყენებია, სრულიად ლეგიტიმურად დადებდი ბრალს. ყველა დაიჭერდი. ყველა შეგეძლო დაგეჭირა რა, ესეთი იყო სისტემა იყო, ხო და
ამიტომ ახლა რაში იყო საქმე ეს მასადამე და თუ დიდი დანაშაული მოხდებოდა კორუფციული დანაშაული რაღაცა იქ რა სამეურნეო დატაცებები ან რაღაცა და ასე რაღაცა და ამ სამეურნეოს ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული როგორც წესი ბევრი ადამიანი ხდებოდა ამაში ქსელი იყო სისტემა იყო და ყველა მონაწილე ხო და მოусვამდა ხელს გამოძიება და ყველას აკავებდნენ ამათ ხო და მიდიოდა მე გაცხელვა ვინც მართლა არსებითაც მართლა დაჩებოდა რამე დაშვებული ქონდა არსებითად მართლა დამნაშავე ვინც იყო და ვინც არ იყო მას ცხილებდნენ მაგრამ რო ცხილებდნენ ახლა იმასაც მაგარიც თხოვდნენ რა ახლა ამას გაგიკეთებთ ამ საქმეს გაგიშვებთ რა კი გაგეთ დაშვებული ის რაღაცა მაგრამ ესეთ სერიოზული არაფერი მაგრამ გაგიშვათ ახლა პატივისცემა უნდა ეს რა რაღაცა და ამით აქედან ქაჩავდნენ ამ თანხებს გამოძიებლები და პროკურორები რომ მე იარსებს სხვა საქმეები რო გამეეძიებიათ მართლა მნიშვნელოვანი საქმე ეს ჯერ კიდევ 80-იან წლებში 80-იან წლებში რა თქმა უნდა რომ მართლა მნიშვნელოვანი საქმე რო გამეეძიებიათ და მნიშვნელოვანი საქმის გამოძიება სჭირდებოდა ძალიან ბევრი რაღაცა რა მატერიალურად ფინანსურად ხო და საიდანო უზრუნველყო სახელმწიფო მას ვერ იძლეოდა რეალურად რა ხო და აი მაგალითად იგივე ახლა ექსპერტიზა რო ჩაგეტარებია დროულად ჩატარებს შენ ექსპერტიზაზე ძალიან ბევრი საქმე მიდიოდა სამედიცინო ექსპერტიზა იყო თუ ტექნიკური ექსპერტიზა ამის ექსპერტიზა იმის ექსპერტიზა ბალისტიკური და სხვა ხო და ძალიან ბევრი საქმეები აყარა იმ ექსპერტსაც ახლა შენ გეჩქარება გამოძიების ვადები იყო დადგენილი ორთვიანი გამოძიება ვადა იყო ორთვიანი იყო თუ სამთვიანი იყო მე კიდევ გაგრძელებია მე კიდევ გაგრძელებია და იყო ესე ტანჯვა იყო და საგამოძიებო ვადის გაგრძელება იყო თელი ისა რა ხო პრობლემა ხო და რომ მოგესწრა ვინც იმ სამთვეში ჩატეული იყავი რაღაცეა და დროზე ჩატეული ექსპერტიზა დროზე გაკეთებული იყო რაღაცები და ამ დროზე ახლა ექსპერტმა როგორ გაიკეთოს დროზე ამდენი საქმე აყრია ამიტომ იქ ექსპერტს მაგარიც უხდიან გამოძიებლები მაგარიც უხდიან რომ მის საქმე წინ გადმეეწია და ადრე ჩატარებია ექსპერტიზა ადრე გაიკეთებია დასკვნა ადრე გამიეგზავნა გამოძიებას და პროკურორის შორის რა ურთიერთობები იყო? გამოძიებას ჩვეულებრივ სამსახურებრივი ურთიერთობა ურთიერთდაქვემდებარებული ურთიერთდებარებოდა რა თქმა უნდა ექვემდებარებოდა ხო და იყო შემთხვევები მაგალითად ახლა ეწერა პროცესში ესეთ ეწერა რომ შეიძლება ყოფილიყო 1000-თან სხვაობა საქმის კვალიფიკაციაზე მაგალითად გამოძიებას და პროკურორს შორის ახლა რა ხდებოდა ამ შემთხვევაში ეწერა კანონის შემთხვევაში ამ შემთხვევაში ესე იგი პროკურორს შეეძლო მიეცა წერილობით მითითება სავალდებულო მითითება რომ ასე გადაწყვიტა ეს არის სწორი ასე გადაწყვიტა მაშინ გამოძიებელი დამორჩილებოდა და ესე იგი ეს გაიკეთებია მაგრამ თუ აბაზე რაღაცატომ პროკურორს არ უნდა წერილობით მითითება ახლა თუ ახლა არ იყო ხო არ უნდა მაშინ ესე იგი მიმართა ზემდგომი პროკურორისთვის ხო და მაშინ ზემდგომი პროკურორს შეეძლო გამოძიებას მიმართა ზემდგომი პროკურორისთვის და ეს პროკურორი გადაწყვიტავდა და იმას უკვე უნდა მიეცა წერილობით მითითება რომ ესე იგი ასე პრაქტიკაში ხდებოდა რომ გამოძიებას წინააღმდეგობა გაეწია პროკურორი კი ჩემ მაგალითად გეტყვი შემიძლია გითხრა ყოფილა სხვა შემთხვევების ყოფილა მიცი სხვა გამოძიებლების და ჩემიც ყოფილა გამოძიებელი რო ვიყავი სტაჟიორი გამოძიებელი ვიყავი ერთ-ერთ საქმეზე ძალიან მნიშვნელოვან საქმეზე ესე იგი პროკურორი მე მიჭერდა ფოტოშოპებს ხარს მაგრამ არ გვიჭერდა მხარს ცენტრალური აპარატი საგამოძიებო სამმართველო იყო თავად საგამოძიებო სამმართველო იყო გენერალურ პროკურატურაში რესპუბლიკის პროკურატურაში ხო და მისი ხელმძღვანელობა არ გვიჭერა არ ხარ თუ არ ეხი და მე ბოლო-ბოლო წამოვიღე საქმე ჩამოვედი თბილისში ხო და შევხვდი ამათ ხელმძღვანელობას სამმართველოს ხელმძღვანელობას შევხვდი და დამიპირისპირდნენ ძალიან არო ეს ასეო და მე შარი მომდეს შენ აბას ატო აკეთებ ასეო აქა ამე ფული ხო სხვანაირად ვერ აზრუნეთ ხო ამაზე გადავირავფეთქდი ხო რა ებს ლაპარაკობთ ებს ლაპარაკობთ ხო არ მეთანხმებით მეთქი მომეცით წერილობით მითითება გააკეთე ასე და გავაკეთე მეთქი არ ვარ წინააღმდეგი შენ რა ებს თხოვ აქაო შენ როგორ ლაპარაკებიო მაგათო პროკურორი რო გვიბიდავენ მაგ მოთხოვნას აქ ჩვენო შენ რო სტაჟიორი გამოძიებელი ამას როგორ თხოვო იმიტომ რომ იყო არ იყო მართლები არ უნდა პასუხი აღიავა თავისთავად მე ვთხარ მაშინ მე ვას სხვანაირად ვერ გადავწყვიტავ მე მაშინ ჩავმართვით ბატონო საქმე გადაეცით სხვა გამოძიებებს და ამ საქმეზე უკვე ვიყავი მესამე მეოთხე თუ მეხუთე გამოძიებელი ვიყავი ანუ რატო ხონდათ ეგეთი ინტერესი რომ ნებისმიერ ფასად რაღაც გაეკეთებინათ ახლა რა იყო იცი ახლა რაშია საქმე იცით რომ არ ვიცი შეიძლება იმას ფიქრობდნენ რომ ესენი რაღაცა ჩალიჩობენ იქ რაიონში ამ საქმეზე და აქეთ ჩვენ სხვანაირად ვილაპარაკონ ახლა და ჩვენც პატარა რაღაც უფრო მეტად ეს ეჭვი იყო შეიძლება რა რომ რაღაცა ჩალიჩოდით პროკურორი და მე იმ საქმეს რაღაცა ჩალიჩოდით იქ რაღაცა და იქნება ამას მაგრამ ახლა ჩემი იცოდნენ ჩემი ამბავი იცოდნენ არ ვიყავი კორუმპირებული ესე ხო და მიტომ იმას ეს დამიუკი გამიგეთეს რა ეს ასე ვთქვა მინიშნება ხო არ გაქვთ ხო და მე რა მოხდა ახლა დაუპირისპირდა და არა მაშინ მითხრეს რომ შევიდეთ რესპუბლიკის პროკურორთანო და იქ გადაწყვიტა იმ გადაწყვეტოს დავა ჩვენი და კარა ნუ თუ შევიდეთ მე შევედით და მოგვისმინა ორივე მხარეს რესპუბლიკის პროკურორმა და თქვა რომ ეს კაცი მართალიაო ჩემზე და გააკეთე ისე როგორც საჭირო არისო არ ხართ მართლები ეს კაცია მართალიო უთხრათ ხო ანუ რაღაცნაირი სისტემის ფარგლებში შეგნით სამართლე წესიერი კაცი იყო რესპუბლიკის პროკურორი წესიერი კაცი იყო უაღრესად ხო და
მე ტრაგიკულად ასულა მისი სიცოცხლე, მაგრამ ბატონო დავით, აი მაგალითად თუ შეგიძლიათ თუ გქონდათ ინფორმაცია საქართველოს მართლმსაჯულების სისტემას სხვა მოკავშირე რესპუბლიკების ან თვითონ ცენტრალური რუსეთის მართლმსაჯულების სისტემისგან რამეთი განსხვავდებოდა? ანუ რამე თუნდაც მინიმალური განსხვავებები იყო? არა, სისტემა ის იყო, კლიშე იყო სისტემის ყველგან, ყველა რესპუბლიკაში და მაგას არ დაუშვებდნენ, რომ რაღაც განსხვავებული სისტემა ქონებოდა და ის ქონებოდა. მაგას არ დაუშვებდნენ, მაგრამ იყო გარკვეული განსხვავებები კანონმდებლობებში. თავისებურებები ქონდა ყველაზე განსხვავებული იყო საქართველოს კანონმდებლობა. სისხლის სამართლისას და სამოქალაქოშიც კიდევ იყო რაღაც განსხვავებები, რომელიც არ ეთანხმებოდა იმ საკავშირო კლიშეს რა, ერთიან კლიშეს. რომელი უფრო მკაცრი იყო, ჩვენი თუ საკავშირო ზოგადი? არა, საკავშირო კოდექსიც არ არსებობდა, იყო კანონმდებლობის საფუძვლები და ის საფუძვლები ყველა ზოგადი იყო, ყველასთვის სავალდებულო იყო, ზოგადი ნაწილი უკვე კოდექსის დღეს ის იყო შეტანილი ფაქტობრივად რა და მაგრამ იმ ზოგადი ნაწილში იყო მე თავისებურებები გათვალისწინებული ქართული კანონმდებლობის, რომელიც არ ჰქონდა სხვა რესპუბლიკებზე. ეს იყო პროფესორ თინათინ წერეთლის დამსახურება. ხო, თქვენ ვიცი რომ თინათინ წერეთლის გულშემატკივარი იყავით. გულშემატკივარი არა, მარტო მე კი არა ეს. ხო, ჩვენი თაობა ამას არ იცნობს, ანუ და რატო გგონიათ რომ მაგალითად რატო სცემდით ასე პატივს საბჭოთა სისტემაში მყოფ სისხლის სამართლის პროფესორს, რომლისთვისაც გასაგები იყო საბჭოთა ტირანული სისტემის მთელი შინაარსი? სცემდით პატივს, იმიტომ რომ ძალიან პრინციპული ადამიანი იყო. მაგალითად ის თავის დროზე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ასწავლიდა, მაგრამ მე გამოუშვეს იქიდან. იმის გამო რომ ჯერ ერთი თქვათ იმის გამო რომ თქვათ არ შეესაბამებოდა, იმიტომ მასწავლებელი ყავდა თვითონაც ისეთი ცნობილი ქართველი სამართალმცოდნე იურისტი იყო, მაგის მასწავლებელი ლუარს ვანდროიგაშვილი. ხო და სხვათა შორის ერთ-ერთი დამაარსებელი ჯავახიშვილის უნივერსიტეტის და იურიდიული ფაკულტეტის დამფუძნებელი იყო ჯავახიშვილის ვანდროიგაშვილი და მე გამოვაგდეს უნივერსიტეტიდან. გამოვაგდეს ეს კაცი უნივერსიტეტიდან და საერთოდ გააგდეს და კიდევ კარგი არ დააპატიმრეს. ხო და ვიღაცების გადაბირებას ცდილობდა მისი თანამშრომლის გადაბირებას, რომ იმას ქენითო რა. ხელი დაედოთ. ხო და ვერ დაითანხმეს, ვერ ავტორიტეტი ჰქონდა, ვერ დაიყოლიეს, ვერ. ხო და სხვათა შორის ამ ანდროიკაშვილის მეფის რეჟიმის დროს უამრავი კომუნისტი რევოლუციონერი იყო და სახჩუბრას გადარჩენილი. იმათი ადვოკატი იყო ხოლმე, რევოლუციონერს იცავდა. ხო და მე ასე რაღაცა გაუკეთეს. და თავად რომ დაჭირდა თავის საქმეზე აქა საბჭოთა მთავრობას, მაგას დაავალეს იმის გაკეთება, ცნობილი დავა ქონდა ჭიათურის მაღაროებზე ქონდა დავა, ცნობილი მრეწველი იყო, დასავლელი მრეწველი ჰარიმანი. და იმასთან ქონდა დავა საერთაშორისო საარბიტრაჟო სამართლოში, ხო და ანდრონიკაშვილი გაუშვეს, თქვენზე კვალიფიციური ის ნახავთო და გაუშვეს იქ და მოიგო ის საქმე იქ. ხო და მაგის სფერო მიუხედავად ამისა, კიდე ასეთ რაღაცა გაუკეთეს და ეს თინათინ წერეთელი იყო მისი გაზრდილი, ანდრონიკაშვილის გაზრდილი და იქიდან ხოდა ეთოდნა რაღაცები მიღებული დასავლური ინსტიტუტები რაღაცები და ამან მე წერეთ როცა 60-იან წლებში უკვე მოხდა რეფორმა კანონმდებლობის, ის სტალინის რეჟიმი რო გაისტუმრა და ახალი რეფორმა მოხდა კანონმდებლობის, არა, სისტემატიზაციის ახალი კოდექსები იქნა მიღებული 60 წელში და იქ მაშინ პროექტი რო გაკეთდა კოდექსის, რა, თინათინ წერეთმა კომისიის წევრი იყო თუ თავმჯდომარე არ მახსოვს, კომისიაში იყო და ძალიან გავლენიანი წევრი და მოახერხა ეს რომ აი ზოგადი ნაწილი ყოფილიყო ესე იგი განსხვავებული იმ საკავშირო კლიშესგან და მართლა ის ინსტიტუტები ჩამოეტანა, რაც იყო გერმანულ სამართალში მაგალითად. და ავტორიტეტი იყო თვითონ იცი თავისი პატიოსნებით, თავისი კულტურით, თავისი აღზრდით, თავისი კვალიფიკაციით, თავისი დონით. რა ვიცი, ყოველ მხრივ ის იყო ადამიანური რაღაცა ესეთი ადამიანი იყო და ამიტომ ავტორიტეტი ჰქონდა და მე უჩიოდენ, მაგას უჩიოდენ. სამართლის მაგან დააფუძნა, სამართლის ინსტიტუტი მაგან დააფუძნა, მაგან შექმნა. მისი სახელობის არის ახლა, იმიტომ რომ მაგან შექმნა 50-იან წელში. პირველი განყოფილება შექმნა სამართლის და ეკონომიკის ინსტიტუტი. ეგ როგორ ხდებოდა, როგორ შეიძლებოდა იმ პერიოდში თუნდაც ძალიან მაგარ სპეციალისტები დაეფუძნებინა. უჩიოდენ მე და უგზავნიან კრემში წერილებს ვიღაცები იყვნენ, რომ უჩიოდენ რომ აი ეს უპარტიო ხალი, პარტიის წევრი არ იყო სულ შორის. ისე გახდა აკადემიის წევრი კორესპონდენტი, რომ პარტიის წევრი არ ყოფილა და ინსტიტუტის დირექტორი. ხელმძღვანელი სექტორისა, რომ პარტიის წევრი არ ყოფილა რა და ხო და უჩიოდა ეს უპარტიო ხალიო დაასვეს თავზე აქაო ვიღაცა ინსტიტუტო ასე რაღაცები იყო. ბატონ დავით, რა განსხვავება იყო საბჭოთა სისხლის სამართლის კოდექსს, ზოგადად საბჭოთა სამართლის სისტემას და იმასაც 90-იან წლებში ჩვენ მივიღეთ, თუნდაც სისხლის სამართლის კოდექსი და რა განსხვავება და რა მსგავსება დღევანდელ სამართლის სისტემას და საბჭოთა სამართლის სისტემას შორის? ახლა რა განსხვავება არის? განსხვავება არის ის, რომ ზოგადი ნაწილი მეცნიერების კოდექსი ვაბ. ზოგადი ნაწილი მთლიანად რადიკალურად შეცვლილია, ეს არის ფაქტობრივად რომანულ-გერმანული სამართლებრივი სისტემა. დღევანდელი. მაშინაც ხო იქიდან იყო კალკირებული, ოღონდ ცუდად. ახლა ხო ეგ იყო, როგორ იყო, იცი? მასადამე
ესე იგი მაშინ ხო ერთიანი სულ იმპერია იყო რა და იმპერიის ნაწილი ვიყავი და რუსეთის სისამართლის კანონმდებლობა იყო ასე მიეკუთვნებოდა რომანულ-გერმანულ სამართლის სისტემას და გარკვეული სახეცვლილებები, ცოტაოდენი სახეცვლილებები რაღაცა თავისებურები ქონდა რაღაცასა და მე იქიდან მემკვიდრეობით გამოვიდა საბჭოთა სამართლის სისტემაში, საბჭოთა სამართლის კანონმდებლობა შეიქმნა, ოღონდ რაკეც იცის დემოკრატიული ინსტიტუტები რაც იყო, იქაც გააუქმეს. ხო და შექმნეს ასე რომ თქვათ რა, რეპრესირებული კანონმდებლობა და მაგრამ ძირითადი ინსტიტუტები მაინც იგივე იყო თქვათ დანაშაულის ფორმების, თანამონაწილეობა იყო მაგათაც დანაშაულის ფორმა შეინარჩუნეს, შინაარსი გამოაცალეს. ხო, შინაარსი ოღონდ შინაარსი მიცეთ სოციალისტური, ესე იგი და დანაშაულს მოუძებნეს თქვათ საზოგადოებრივ საშიში ქმედება ეს იყო ეს ჩვენი განსაზღვრება დანაშაულსო მატერიალისტურიაო, იმიტომ რომ საზოგადოებრივ საშიში უნდა იყოს მოქმედებაო და ახლაო და იქო ასე არ არისო. დასავლეთშიო და ეს ფორმალურია მათი განსაზღვრება დანაშაულსო ჩვენი მატერიალისტურიაო, იმიტომ საზოგადოებრივ საშიში უნდა იყოს მოქმედება დაისაჯოს, მაგრამ ახლა საზოგადოებრივ საშიშობა დრასტული იყო და ვინც რეჟიმის წინააღმდეგ იყო თუნდაც აზრით ეს უკვე საზოგადოებრივ საშიშობა იყო იმათთვის რა ეს იყო ხო და მაგრამ სისტემა წამოვიდა, მაგრამ მე უკვე ჩვენ ნახეთ რომ ვინადეს იყო უკვე დეფორმირებული, დამახინჯებული სისტემა, რომანულ-გერმანული სამართლების სისტემა და დამახინჯებული დეფორმირებული ჩვენ გადავწყვიტეთ რომ კომისიამ გადაწყვიტა რომ ნამდვილი რეალური ნაღდი აგვიღო რა ესეთი წამოგვიღო და წამოვიღეთ კიდევაც და არის თავისებური ახლა პირდაპირ კალკილება კი არ მოხდარა, არამედ სისტემა არის თვითონ არსი სისტემისა იგივეა. მაგრამ ინსტიტუტები არის განსხვავებული ჩვენთანაც ახლა განსხვავებული და იგივე არ არის გერმანულში ბევრი რაღაცებში არის მithova რა თქმა უნდა, მაგრამ რაც შეეხება კერძო ნაწილს კერძო ნაწილი ძირითადად იმ საბჭოთა კანონმდებლობიდან ავიღეთ. დანაშაულები თვითონ კოდექსში კერძო ნაწილზე კათოლიციზმური კონკრეტული დანაშაულები უკვე ის სისტემა დაახლოებით იგივე არის არ შეცვლილი არსებითაც მნიშვნელოვნად. ახლა თქმა უნდა ბევრი რაღაც დაემატა ახლა იმას მაშინ დანაშაულები არ არსებობდა და დაამატეს ბევრია დამატებული და მაგრამ ის მოიტანა ცხოვრების განვითარებამ ახლა უცილებელია მაგალითად იმ დროს ახლა ვერ იარსებდა კიბერდანაშაულები ხო? დღეს არსებობს კიბერდანაშაულები კი და ძალიან მწირად არის წარმოდგენილი სამი მუხლია სულ კიბერდანაშაულებებზე და ეს კიბერ სისტემა ისე განვითარდა რომ უამრავი რაღაცები ხდება ისეთი რომელიც დანაშაული უნდა იყოს ფაქტობრივად რა და ეს როგორ ფიქრობთ რანაირი ტიპის რეფორმა გვჭირდება ჩვენ იმისთვის რომ საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა დავშალოთ და დღეს სხვანაირი თანამედროვე მართლმსაჯულების სისტემა გქონდეს რას გააკეთებდით თქვენ რას ურჩევდით პირობითად სიტყვაზე 90-იანი წლები რო ყოფილიყო ახლა და რომ იშლებოდეს საბჭოთა კავშირი და ჩვენ დღევანდელი გამოცდილებით გქონდეს საშუალება სწორი მართლმსაჯულების სისტემა ავაწყოთ რა უნდა გაგვიკეთებინა მაშინ ხო ახლა რაშია საქმე იცით ეს მართლმსაჯულების სხვადასხვაგვარი სისტემები არსებობს ცივილიზებულ ქვეყნებში სხვადასხვა არსებობს ამერიკაში ევროპაში განსხვავებულია და ახლა იდეალურს ვერ მოიგონებ ხო ახლა იდეალური სისტემა არ არსებობს და ერთ რამე გამახსენდა ვიტყვი ბარემოს აი ეხლა დავიწყდე ვეღარ დავასრულე შემონებით აი ეს ჯაბაიშვილი დააპატიმრეს რო გითხარით ხო და მაშინ რა მოხდა იცით თუ მე მაშინ ამაზე აყვიდა პრესა ტელევიზია ესენი ახლა კაცი უკანონოდ დააპატიმრეს რაღაცა კი ჯაბა არის მაგრამ უკანონოდ დააპატიმრებული ხო და მე ამას აწვდარ მაგრამ და მე მიაკითხეს ერთ-ერთ იურისტ მესვეურს იმდენელი იურისპრუდენციის ერთ-ერთ მესვეურს და უთხრეს ამას როგორ უყურებთავ პირდაპირ ასო შეიძლება ასე მოხდეს ასე რამე კანონი ასე პირდაპირ ესე იგი დაირღვესო ესე მათო და იმან უთხრათ იცით რა განსაკუთრებულ შემთხვევაშია უმაღლეს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე რომ შეიძლება კანონზე მაღლა დადგეს რაღაც ესეთიო ინტერესიო და ესეო და ეს იყო რაღაცა ესეთი რაღაცა რა ეგ ვინ თქვა ეგ ვისგან ითქვა ხო არა მიშრება ხო თორე ითქვა იყო ესე იგი ესეთი ან საჯაროდ ითქვა საჯაროდ ითქვა კი მას უთხრა ჟურნალისტებს უთხრა პირდაპირ ეს ამაზე ატყდა ახლა კიდევ ახალი ამბავი აქ ერთ-იქ დაიო და მახსოვს იმ პერიოდში სწორედ მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა მოიწვია თათმით ცდობა მოიწვია რაღაცა და ამ სამართლებრივი საკითხების განსახილველი რაღაცა რა ხდება ჩვენ რა მოვლენები მიდის როგორ მიდის რაღაცა და მეც მოხდი ამ თათმით ეგ ვიყავი ხო და მიდის მსჯელობა იმაზე კაცო ახლა ჩვენო დღესო ხო ისო მეცნიერებათა აკადემიის იმდენელი პრეზიდენტი ლაპარაკობდა მახსოვს რომ ის სისტემა ხო დავშალეთ აღარ ეს საბჭოთა სისტემაა და ახალი პრინციპები გამოვიტანეთო ახალი რაღაცა მოვიტანეთო ხო ახალი პრინციპებიო ესო სხვანაირად არის აგებული სამართლების სისტემა ესეო და ახლაო და მაინც აი რომ გამოვიდოდა ამ თანამდებობის პირმა ეს თქვა ასე თერმე თქვაო ეს როგორ შეიძლება და მოხდარიყო ასეთ სისტემაშიო ხო წამოვიღეთ რაღაც სისტემა შეიძლება თათისტი იდენტური არ არის მაგრამ ხო არის რაღაცა ისეთი რომ შეიძლება დემოკრატიული გახდა ყველაფერი ხო ესე და 90 წლების მორე ნახევარია ხო და როგორ შეიძლება მაინც ასეთ რამე თქვას ადამიანმა ასეთ თამათმა რაც ეს როგორ არის შეძლებელიო და ხო და სისტემა ხო შეიცვალაო რაც იგივე სისტემა არ არის ახლა რაც არის დაახლოებით დასავლეთში რაც არისო რატო იქ თუ მუშაობს აქ რატო არ იმუშაო ამაზე გამე ახლა ძალიან გამიკვირდა ეს მსჯელობა შეიძლება მეთქი რო თქვა და აბა ვთქვი რა შეიძლება რას იტყვიო მე ვთქვი რას უტყვი მეთქი კაცო
სისტემას ქმნის ადამიანები. ყველანაირი არანაირი სისტემა არ არსებობს, რომელიც ავტომატურად იმუშავებს, მანქანასავით ჩართავ, დააჭერ ხელს და იმუშავებს იდეალურად. ადამიანები ამუშავებს ყველანაირი სისტემას, თუმცა ადამიანების შეგება სისტემა რა. ახლა ავიღოთ მეთქი თქვა ტექნიკურ დარგში გადავიდეთ მეთქი რა. და არსებობს ძალიან მაგარი მოდელი ავტომანქანის Mercedes-ი, ხო გერმანიაში შექმნილი. და თქვა ახლა დავიწყეთ საქართველოში ეს სისტემა წამოვიღეთ Mercedes-ის სისტემა და ავაწყოთ Mercedes-ი საქართველოში. თუ ეს სისტემა ჩვენ ავაწყოთ მანქანა აქ ავაწყოთ ჟანგიანი ნაწილებით, უარგისი, ესე იგი არამდგრადი მეტალებით, არამდგრადიმითი გაუმართავის ჩინი რაც აქ მოწყობილობებით გაუმართავი გავაკეთეთ ისა. ფორმით კი იქნება მოთხარი, გარეგნულად ესა Mercedes-ი, მაგრამ იქნება ის Mercedes-ი მეთქი და იმუშავებს ისე როგორც Mercedes-ი მუშაობს მეთქი და აგრე არ მეთქი, აქაც ადამიანები ქრიან და ახლა წასია დღესაც იდეალური წარმოდგენაა, იდეალისტური წარმოდგენა, რომ სისტემა შევცვლი და ყველაფერი იქნება უმაღლეს დონეზე. არ არის ეგ რა. ადამიანები არის ადამიანებია მთავარი რა. რომელმა ადამიანმა ამუშავოს ეს სისტემა. ეს არის რა და ამიტომ ამაზე არავინ არ არსაუბრობს. ჩემთან სამწუხაროდ რა და ამ ქვეყნაზე სამწუხაროდ არავინ არ საუბრობს ამაზე. რომ სად არის ბოროტების სათავე, სად არის რომელსაც ვერიანი სისტემით შეცვლები რუშველის. და ახლა ყველას გვინდა, ყველა ნატრობ აქვს სუფრებზე, სადღეძულებს ვამბობთ, რომ აი ჩვენ მომოვარ თაობებს, ჩვენც მოუსწრებოდეთ, რომ უკეთეს საქართველოში გვეცხოვროს. კარგია ეს ნატრო, მაგრამ თუ ჩვენ არ გავხდით უკეთესები ისეთი განსხვავებული იმისგან რაც დღესაც ვართ, უკეთეს საქართველო არ იქნება. ამაშია საქმე, ამას ვერაცნობიერებენ. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. სასიამოვნოა თქვენს მადლობა მოწვევისათვის და მოსაშვირო მომეცალ გარკვეული მოსაზრებები გავამეთქვა. ცაცრეთ. დიდი მადლობა.